მოგესალმებით მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები კორინთელთა მიმართ ეპისტოლეს შესახებ. სანამ კორინთელთა ეპისტოლეს გავაგრძელებთ საკითხოს 10 თავიდან, იქამდე მინდა რომ პატარა პარალელი გავაკეთო ტიმოთეს ეპისტოლესთან. მეორე ტიმოთეს მესამე თავის 14 მოხში კითხულობთ აი ესეთ რაღაცას: შენ კი დამკვიდრდი იმაში, რაც გისწავლია და გიწამებია, გახსოვდეს, ვის მიერ ხარ განსწავლული. აი ამ პატარა ფრაზაში ძალიან დიდ ინფორმაციას ხვდებით, მეგობრებო. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ ადამიანის მიერ არ ისწავლება სახარება და არც სულიერი მოწყვლის მიერ არ გადაეცემა ეს ინფორმაცია სულიწმინდის მადლი არავის, არამედ თავად სულიწმინდა მოძრაობს ჩვენში და გვასწავლის რა და როგორ უნდა მოვიქცეთ. თუ ივანეს წერილებს დაუჯერებთ, იქ საუბარი არის, რომ ცხება, რომელიც ჩვენ გვაქვს სულიწმინდისგან, თავად ის სულიწმინდა გვამეტყველებს ჩვენ და გვასწავლის ყველაფერს. გავაგრძელოთ, მეგობრებო. ესე იგი, 10 თავი პირველი კორინთელთა. არ მინდა ძმებო არ იცოდეთ, რომ ჩვენი მამები ყველანი ღრუბელ ქვეშ იყვნენ და ყველამ გაიარა ზღვა. ყველანი მოსეს მიერ მოინათნენ ღრუბელსა და ზღვაში. ყველანი ჭამდნენ ერთ და იმავე სულიერ საჭმელს და ყველანი სვამდნენ ერთ და იმავე სულიერ სასმელს. ვინაიდან სვამდნენ სულიერი კლდიდან, რომელიც თან დახვებოდა მათ, ხოლო ის კლდე იყო ქრისტე. მაგრამ მათგან უმრავლესობა როდი მოიწონა ღმერთმა, ამიტომ უდაბნოში მიმოიფანტა მათი გვამები და ნიმუშად მოგვეცა ეს, რათა არ შევნატროდეთ ბოროტს, როგორც ისინი შენატროდნენ. არც კეფთაყვანის სემლები გახდეთ ზოგიერთი მათგანივით, როგორც წერია: დასკდა ხალხი საჭმელ სასმელად და წამოდგა სათამაშოდ. ნურც მიმეძავებთ, ხო, როგორც ზოგიერთი მათგანი მეძავობდა და ერთ დღეს 23000 კაცი დაეცა. ამ მოგესმა ძველი ათმოსფერო, ეხა პავლე მოციქული თავის წერილებში და შიფროს ყველაფერს რა მოხდა ეხა ძველ ათმოსფეროში მოსეს დროს, რომელმაც გაიყვანა უდაბნოში და 40 წელი ატარა. ბევრი მათგანი იყო, ხო, წარმოიდგინე, ამხელა სასწაული შემწრები იყვნენ, ღმერთო ამხელა სასწაული გაკეთა, ხო, ეგვიპტიდან გამოიყვანა, სხვა გადაალახინა. სხვა გადაალახინა და უცბად დაიჭერენ აარონს და გეუბნებიან, რომ ჩამოგვისხი ხბოთ ამ ხბოს გარშემო. წავიდა მერე მრუშობა, კეფთაყვანის სემლობა, ნებისმიერ გამოსახულების გაკეთება, რაც ადამიანის ხელით კეთდება, არ აქვს მნიშვნელობა ფორმას. იმათთვისაც სიწმიდე ხბო იყო. ამიტომ მოხდა ისე, რომ იმ დღეს, ერთ დღეს 23000 კაცი დაეცა, ანუ ერთმანეთი ჩახოცეს. მოსემ ჩახოცა, მოსეს ხალხმა ეს ადამიანი. ადამიანები, ანუ ფაქტიურად გავიდნენ ამდენი ადამიანი და იქიდან ზოგმა ერთმა, ანუ რომელიც ღვთისერად ითვლებოდა და არაფერ არ ჩარაცხა, შერაცხა ღმერთის ეს სასწაულები, ჩვეულებრივად კერთაყვანის სემლობას მიიღო. ამიტომ ის ადამიანები, ვინც დარჩნენ ღმერთში და მოსეს, ასე ვთქვათ, ერთგულები, მოსესა და მოსეს ღმერთის ერთგულები, აიღეს მახვილი, მეგობრებო, და ეს ხალხი ჩახოცეს, ვინც იყო კერთსახური და მემრუში. აი ესეთი ფაქტი მოხდა ძველ ათმოსფეროში. ნურც გამოსდით უფალს, როგორც ზოგიერთმა მათგანმა გამოსცადა და გველებისგან დაიღუპნენ. აი ეს ფაქტიც იყო ძველ ათმოსფეროში, როდესაც რიცხვთა ციკლში სხვადასხვაშორის მოსემ გააკეთა სპილენძის გველი და ვინც მას შეხედავდა, გადარჩებოდა გველის ნაკმენისაგან. გველები დაესია ამ ხალხს რა, წარმოგე თავი ესე დოტვინით, რომ იძახდნენ, რომ აქ ღმერთმა ისთვის გამოგეყვანა, რომ ამოგვეხოცაო, ამოეხოცა ჩვენი თავში მშილი. წარმოიდგინე, მანანას ჭამდნენ, ციური მანანას, და კიდე შენატროდნენ ეგვიპტის ხორცს. არ იდრტვინოთ, როგორც ზოგიერთი მათგანი დრტვინავდა და დაიღუპნენ მომსროლისგან. აი ხედავთ, მეგობრებო, დრტვინავდნენ, რომ იქაური ხორცი გვერჩივნაო, აქაური ციური მანანას. წარმოიდგინე, ეგეთ ხალხი იყო. ყოველივე სანიმუშოდ დაემართათ მათ და აღწერილია ჩვენ შესაგონებლად, ვინც საუკუნეთა აღსასრულს მიაღწია. ამიტომ ვინც ფიქრობს, რომ დგას, იფხიზლოს, რომ არ წაიქცეს. აი ამ ფრაზას ხშირად ხმარობენ ხოლმე რელიგიური სექტის გავლენის ქვეშ ყოფილი პიროვნებები, რომლებსაც დახშული აქვთ გონებრივი თვალი და
არ შეუძლია ჩემი მეცნო ღვთის სიტყვა თუ რა სასწაულის ის ადამიანებს. ისინი ფიქრობენ, რომ ავტორიტეტების მიერ, განმარტების მიერ უნდა იქნას გაგებული ეს ბიბლია, თორე მაგრამ ჩემზე მეტი განმარტებები და ისინი მე მგონი არცეთ შმამავებს არ ახთ ალბათ. მარტო ამ წიგნებით არ ხემძღვანო, ძალიან ბევრი არის კიდე რაღაც მასალები მაქვს, რომელიც აკადემიაში მოვიზიე და პირადად ვთარგმნი, ხო, ვათარგმნი რუსულიდან. და მეც ინგლისურიდან და რუსულიდან არის კაი მასალებია სხვადასხვა. გერმანულადაც არის ბევრი კაი წიგნები, ფილოსოფიური, ქრისტიანული და შეიძლება მაგის თარგმნაც. ამას დრო სჭირდება და უბრალოდ რა არის, წიგს როცა კითხულობ, თუ აზრი არ გამოიტანე, აშენ ჯობია რომ თავი დაანე. აი მის თქმას, რომ შენ რელიგიური ხარ და შენ რელიგიას ვიღაც ეხება, არ არის საკმარისი, ხო? თუ რელიგიური ხარ, მაშინ დაანებე რა შენს კარიერას თავი და მიხევი ღმერთს, როგორც პავლე მოციქულმა მიატოვა თავის კარიერა და გაყვა ღმერთს, ხო? იქ არავის არ უთქვა, რომ შტანგისტი იყავი ან ის იყავი რაგბისტი იყავი, რა მებრძოლი იყავი MMS-ი თუ რაღაცა ყმები დაულეცე ხალხს. რა თქმა უნდა, თუ მებრძოლი სული გაქვს, უნდა მიხვდე კიდევაც, რომ რას გადაგებდა ქრისტე და თავის დამრტყმელებს პირიქით არ უბრუნებდა, ხო? ის სიტყვით ეპასუხებოდა ყველას და განშიდა სიტყვით, რომ თუ ჩემი არ გჭამთ, ჩემი მომავლინეს, ჩემი მომავლინებელს როგორ დიწმუნებთ, რასაც მეგონებით ჩემი არ არის. და წარმოვიდგინეთ, თქვენ იმ დროს რა დონის განათლებული ხალხი იყო, მწიგნობრები იყვნენ, ფარისევლები იყვნენ და ქრისტეს ვერ გაუკეს. ძალიან ცოტა უსმენდა ქრისტეს, ძალიან ცოტა და ბევრი იმითო დაყვებოდა ქრისტეს, რომ ჭამეს, სასწაულები ხილეს და გაცხრენ, როგორც იესოს, ხო? თქვენ იმითონ კი არ გწამთ ჩემი, რომ სიტყვა ისმინე და დაიმოწმეთ მამა ღმერთიო. არამედ თქვენ იმითო მომდევთ მეო და დამდევთ მეო, რომ სასწაული ნახეთ, ჭამეთ უდაბნოში და გაძეხითო. მე კიდე გიდათ ეს სასწაული. აი ეს ხალხი არის დღეს რელიგიური ხალხი, რომელიც მიყვება ბრმად ერთ პიროვნულად ვიღაცას, გადაწყვეტილებას. აი მაგალითად ოქროპირი. აი ეს ოქროპირი რომ ამბობს, რომ ღმერთის გამოსახვა არის სისაძაგლე უფლისინაში, ეს უკვე აღარ აწყვეთ. ეგ დააუწა თორმე ოქროპირი მაგას ამბობს. რაც აწყობთ, ის მიიღეს. ხო და ეგრე არ არის რა, ეხა სახარება ცხოვრებას ვერ მოარგება. ცხოვრება კი სახარებას არ ერგება რა. ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე ესე გურგლირი ვერ იქნება გამიგე ქრისტეში. ან ცივი უნდა იყოს, ან ცხელი უნდა იყოს. ნელთმილებს უფალი არიებს. მოიშურებს თავი. ბოროტე მოქმედებინა სიძულვილის დამთესავნი ვერ დაიმკვიდრებენ სასუფეველს. ვერც ის ვერ დაიმკვიდრებს სასუფეველს, ვინც არ არის მაღლიდან შობილი, ხო? ბერძნულად არის ხენესიანოსე. ესეთი ტერმინი არის. ხენესიანოსე. მაღლიდან შობილობა. ვინც არ დაიბადება მაღლიდან, ვერ იხილავს სათასამეფოს. ამ ეუბნება ნიკოდემოს იესო ქრისტე. ჩვენ როგორ გვინდა ხა მუშტები და ერთმანეთის ხოცვით, მე ვაბაროთ ახსარებები და მე ერთმანეთს მუშტები ურტყათ, ასე გვინდა ჩვენ რელიგიისა და რწმენის შენარჩუნება? და თქვენ მოგწონთ დავით აღმაშენებელმა თუ თამარ მეფემ თუ ვინც იქნებოდნენ ეს მასონი მეფეები, რომ ძალით შეიტანეს ქრისტიანობა მთაში თუ ასე თქვათ რომელიღაცა ეროვნებაში? მე მაგალითად პირადად მე არ მომწონს ძალით ძალმომრეობით რწმენის გადაგება, არ ვარ ამის მომხრე. თუმცა მე თუ შემეხებია, მე ყველაფრით ვეცდები რომ თავი დავიწყო. ესე ხა იმას არ ნიშნავს რომ მე ვიღაცის მტერი ვარ, ხო? და რაღაცას როცა ვლაპარაკო, მე მაქვს უფლება ეს გამოხატო, თუ გინდა მოусმენ, თუ გინდა არ მოусმენ, ხო? მაშინ თუ არ გაინტერესებს, რატომ ისმენ? და თუ გაინტერესებს, თუ გაინტერესებს მე რას ვლაპარაკო, მაშინ შეგიძლია მომისმენ. აა, თუ ერთი რომ მე რასაც ვლაპარაკო, ამაში შენ ჯიპში ჩამიდგები და საწინააღმდეგოები წამოხვა და მუხარი წამოხვა და რაღაცით, ეს არ გამოვა, გამიგე? არ გამოუღრო. აცადებ წე ხო გითხარი არა გამო. ჩამოსწრები. გავაგზავნოთ მეგობრებო. ამიტომ ამას ესეთ რაღაცას ნახეთ. ამიტომ ვინც ფიქრობს რომ დგას, იფხიზდოს რომ არ წაიქცეს. ხა რას ნიშნავს ეს? როცა წელს ვიღებ, მე ამჭიდება ვიღაცის განმარტება. თუმცა წაკითხული მაქვს ოქროპირის ორივე ტომი კორინთელთა ეპისტოლეზე, აი აქ არის. აი ამ ტომებში არის. წაკითხული მაქვს, მაგრამ მნიშვნელოვანი არაფერს არ ამბობს ისეც, რაც შეიძლება რომ მივიჩნიოთ. აი ამ ეპისტოლესთან დაახლოებით, ხო? ეხა იტყვით რომ ოქროპირმა ოქროპირია ის რასო. ოქროპირი კი არის, მაგრამ ის თვითონ ოქროპირია ამბობს, მარტო ჩემს ნათქვამზე კი ნუ ცდილობთ რაღაცას აგებას. არამედ თქვენ თვითონაც გამოიკვლიეთ, თქვენ თვითონაც განსაჯეთ და შემდეგ ერთმანეთში მოხდეს საუბრები, ხო?
თორე ეხა ერთმა კაცმა ილაპარაკოს თქვენ გაჩუმებულები იყოთ. აი მაგეთი სმენელის ყოლას მირჩევნია რომ საერთოდ არავინ არ მყავდეს რა. აი როგორ რაღაც ეხა ადამიანს ელაპარაკები არ გისმეს და ვიღაცა მოყავს ავტორიტეტი რომ აი მას ესეს წამდა, ამას ესეს წამდა და შენ ისაც წამს იმას რომ ესეს წამდა შენ რა როგორ აიც იმას როგორ წამდა. რეალურად ხო ჩვენ არ ვიცი ჩვენს გულში რა ხდება და მეც როგორაც ხდებ თავის სიტყვას ხო? მე რა ვიცი ჩემი мама და ჩემი პაპის papa ვინ რა იყო და რა სცემდა თავს ხო? არ ვიცი რეალურად ის შინაგანად ვინები იყვნენ და როგორ უყურებდნენ საწმებას თორე ხა მე ვიტყვი მართმაინდებელი ვარ თქვა სიტყვაზე ხო? მაგრამ შეიძლება შინაგანად მოგატყუო. იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის 87% მართმაინდებელია, მაგრამ იტყუებია. იმიტომ იტყუებიან რომ რასაც გვდლები ეულებიან იმას არასრულებენ. აი ყველაფერს რასაც გვდლები გეუნებიან ის უნდა შეასრულო თქვენ თუ მართმაინდებლებად თვითონ. და თუ არასრულებ, ესე იგი თქვენ არ ახართ მართმაინდებლები. უბრალოდ იბრალებთ მართმაინდებლობას. და ნამდვილი მართმაინდებლობა საერთოდ არ ქადაგებს აი იმას, რასაც ახლა ესენი ეძახიან, ხო? მოძალადეებიო და რაღაცეები რო შეარქოს ახლა ვითომ ქრისტიანებს და იმებს, ხო? ესე იგი თურმე მართმაინდებელი რო ხარ, უნდა იძალადო კიდევაც რა, თუ საჭირო გახდება. აი ესეთ რაღაცას არც ერთი რელიგია არ ასწავლის, მეგობრებო. ყურანშიც რო წერიაო რო რაღაცა ყურანშიც კი არ წერია, ნახე ყურანში როგორ წერია. ესე იგი თუ პირველად წერი შემოაშენს შენს მიმართ, არ უნდა იყო, ასე ვთქვათ, მისი წინააღმდეგი, არ უნდა წახვიდე. იმიტომ რომ საბაბი არ უნდა მისცემტერს. სანამ პირველი არ შემოვა შენს წინააღმდეგ, ანუ სანამ პირველი ნაბიჯი არ გადადგას და არ დაგემუქრება ან რაღაცა არ დაგარტყავს, ხო, იქამდე შენ არ უნდა დაარტყო. აი ეს რაღაც წერია ყურანში, ხო? და როდესაც იმძლავრებთო მტერზეო, ასეთ და იმ მტერზე რომელიც შემოგიტეთო. ესე იგი, უყურე, დაანებეთ თავიო და აღარ გაყოთ ბოლომდე, აღარ ამოხოცოთო ეს ხალხი. წარმოიდგინე, ეს ჯიჰადები და რაღაცებიც რომ მოიგონეს, ესეც სისულელია. არანდენ ჯიჰადს ყურანი არ ქადაგებს, პირიქით. თუ მტერი დამარცხდება შენ წინაშე, ამ ბრძოლის წამომწევი არის თვითონ ეს, ის პირველი ის არის, ხო? მაშინ უკან აღარ უნდა გაიგეთ თუ დამარცხდა. იმიტომ რომ თუ ღმერთი არ იბძვის შენთან და ჩათვალე რომ ვერ გაიმარჯვებ რა. ეს არის საკაცობრიო ისა, ხო? ანუ სანამ მტერი არ შემოგივა, იქამდე შენ რა თქმა უნდა არც აიღებ, არც დაიცავ თავს, ხო? ამიტომ ყველა ქრისტიანი ვალდებული არის რომ თავი დაიცვას რა, ეხა ერთი იქნება თუ ორი იქნება თუ 10 კაცი იქნება და დაგიწყებს ცემას იმის გამო რომ ჭეშმარიტებას ქადაგებ, რა სადამდე შეგიძლია დაიცავი თავი, იმიტომ რომ ვალდებული ხო პავლეს ამბობს რომ არავის დააჩაგვრინო შენ ისე ჭაბუკეო დიმოთეს როცეს. არავის არა გუფლება რომ ვიღაცა მე მაიძულოს და თავს მომახვიოს ეს ხატები, ეს რელიგია ისე რომ არ გამარკვიოს რასტიშიოს, ხო? აი რა არის ხატები? აი ხატი თქვენთვის რა სიწმინდეა, ხო თქვენთვის? მაგრამ ყველასთვის ხო არ იქნება სიწმინდე. აი მუსულმანს ხატი არ წამს. რატო იმას არეონები რაღაცა ეხა რომ რატო არ წამს მეგობარო აიღე ხატი აკოცე? არა, მას ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ იმას თავისი წმენა აქვს და შენ იმას ვერ შეედრები, აი ვერ შეედავები მაგაში. იმიტომ თვითონ ყურანში წერია და ბიბლიაში წერია რომ არ დამივალებიაო მე მათთვის რომ გამოესახათო დედა ჩემის გამოსახულება და ჩემი გამოსახულება. ეუბნება ის აიბნ მარიამ, ანუ იესო მარიამის ძე ალახს. როგორც მოგეხსენებათ ყურანში იესო ქრისტე მოხსენებულია წინასწარმეტყველად და ალახის სიტყვად. არა მარტო წინასწარმეტყველად, არამედ ალახის სიტყვადაც. და თვითონ აკვინდან ყრმა ამბობს ყურანში რომ მე უნდა მოკვდე, მე ვარ ალახის სიტყვა, მე უნდა მოკვდე და გავწესო და ავიდე ალახთან. ნელა. წერი საკი რა ამცალია დაიცდე რა. ნუ დიაკინა ჩავარდა. ხო, გამოვალ ერთ წუთი წერ ვიდეოს. არ გინდა კაცო, არ გინდა, არა დაიცდე. წვიმს და მამას. მოდი ჩვენ გავაგრძელოთ მეგობრებო. არ შეგმთხვევიათ განსასწრელი გარდა ადამიანურისა, ხოლო ერთგულია ღმერთი, რომელიც არ დაუშვებს რომ თქვენს შესაძლებლობაზე მეტად გამოიცადოთ, არამედ განსასწრეთ და ერთად გამოსავასაც გაგიჩენთ, რომ გადატანა შეძლოთ. აი ეს ძალიან კაი მოხალებია მოიკითხა მეგობრებო, პირველი კონტექსტის. ამიტომ აი ახლა რაზე მინდოდა რა მოკლედ ვერ ჩამოვაყალიბე აზრი. აი, როგორი თემა არის, იცი? ადამიანი ამბობს, რომ მართმადებელი ვარ და ჩემს რელიგიას მოეხება. აი, თუ მართმადებელი ხარ, ხო? პირველ რიგში შენ უნდა იყო, ასე ვთქვათ, მიმბაძველი, აი ეს უნდა გამოიწვიო ადამიანებში ის ინიციატივა, რომ ეპისტოლე წაიკითხო,
რაღაცა ნაშრომი წაიკითხო, თუნდაც ოქროპილი წაიკითხო. აიტყდები ახლა ოქროპილი, აი, წაკითხული არა, ოქროპილი. თუ წაიკითხე ოქროპილი და აჰა, მე სამაკ წაკითხული. მე როგორ იძახირო? აი, იმას არ უსმენ, ამას არ უსმენ. კი, რო უსმენ, იმიტომაც გამომაქ ჩემი აზრი, რომ ჩავხედო და წავიკითხო თორე. ხა ოქროპილი აი, კერძოთ აი ამ მუხლზე გადაგიშლი, ხა იმ მუხლებს სადაც არის, ხო? აი ამ მუხლზე კერძოთ ოქროპილი არაფერს არ გამარტებას არ აკეთებს. ბლა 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 ბლა, მორჩა არაფერი, ვაფშე. არაფერი, არაფერს არ ამბობს ამ მუხლზე. აი, კერძოთ პირველი კორინთელთას მიადე თავის მეცამეტე მუხლზე. ავი მეორე პირველი კორინთელთას მიერ თავის მეცამეტე მოხსე უკროპის არაფერი არ აქვს დაწერილი საერთოდ. ამიტომ ნუ გავიხდით ავტორიტეტებად ვიღასა პიროვნებებს და არ უეცდებით რომ ჩვენ თვითონ წავკითხოთ და ვისაუბროთ ამ თემაზე, ხო? აი რომელი მართლმადიდებელი დაგინახეთ თქვენ დაჯდეს და კითხულობდეს კორინთელთა ეპისტოლეს. აი რომელთაც რო თავი დავალებოთ, რომელთა და ებრაელთა ხო საერთოდ ამოღებული მაგათ გონებიდან. აი რომელი მართლმადიდებელი ზის, აი ესე ჩემსავით და კითხულობს კორინთელთა ეპისტოლეს. აი მე ჯერ ეგეთი არ შემხოდილია. თან როგორ იცი? გადაბმულეთ ესე დღეში თქვა წაიკითხოს 9 თავი ან 16-ვე თავი წაიკითხოს. Просто დიდი არის რა, მოძნელია და ხა დღეში 16-ვე თავს ეგრე ესე ვერ ვილაპარაკებ. მე ჯერ პიროვნება ვერ შემხოდილია, რომ ეს თავს მართმანდებლად ასაღებს, რომ დაჟდეს და აი ეს კორინთელთა ეპისტოლე წაიკითხოს, თუ ამას თვითონ მართმანდებლობა ავალებს. აი თქვენ შეხოდრიათ, აი ტაძარში რო შეხვათ მაგათთან, ვინმე საინტერესოს ბიბლია, მარტო ყიდია. და რა წერია იქა? ო ამას ახლა შე ვერ გაიგებ, ვერ ხედავ და ვატიკანში ყოფილა თურმე ბიბლია და ეს თურმე ისა. თუ ვატიკანში სწორი ბიბლია, ტყუილი ბიბლია სატოყი. ესე იგი მატყუარა ხარ? ჯო, თუ პაულეს არ დაუწერია ეს წერილები, ხო და ეს ბიბლია იტყუება. მაშინ ამიხსენი ერთი, რატო აკითხებ ამ ხალხს ტაძარში წირვის დროს ამას და რატო აბოლე? ესე იგი ცრუს მსახური ხარ, ხო და შენი მამაც ცრუს მსახურებელია. გამოდი ხარ და მართლმადიდებელი ვარ. სიმართლეს დიდება რა სიჭირდება, მეგობრებო. სიმართლე თავისთავად განგადიდებ შენ თუ მართალი ხარ და ბოდიში და ფეხებსაც ვერ მოგჭამე ვერავინ რა. ვერც ძალით და ვერც მუქარით. ჩვენ გავაგზავნოთ ის რაც გვევალება, წავიკითხოთ ეს წერილები და შევეცადოთ რომ განმარტოთ ახლა რა, განმარტება და გავინხილოთ, ხო შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. ოქროპილი რას ამობს და მამა თეოგნეტე თუ ვიღაცა შმამავები რას ამობენ? მე რამეს არ გეპეს მაძლევს. იდეოლოგიურად მე რამეს წინ წევს ხოვრებაში? აი რატო აქვს ესეთი ჩახშული გონიერება, რომ ელემენტარული აი მეათე თავი ავეღე, დავიწყე ამას კითხვა. მე მჭირდება ეხა ვიღაცის რაღაცა მოშველება, თუმცა უამრავი მოსაზრებები არსებობს და არის ინტერნეტში და არის სხვა მასალა და სახში სამაკ ეს იგი. რაში მჭირდება მე? ყველაფერი გადახეჭილი მაქვს, წაკითხული მაქვს, მაგრამ ის რასაც ეხა მე ეს პირადად ცოცხალი წერილი აი აქ რო კითხულობ და გგებულობ, ამაზე მე სხვა არავინ არ დამაინტერესებს და არავინ არ მიტყვის. აი კონკრეტულად აი ეს მუხლი მეცამეტე მუხლი. მაგრამ მოდი ხა გადმოვიტანოთ ცხოვრებაში. რასაც ღმერთი გასწავლის აქედან სულიწმის მეშვეობით. იმასაც ასწავლიდნენ იმ წმინდა მამებიო თუ ვიღაცები არიან, რომ შერაცხეს მამებად, ერთი იყო ჩოლები ქრისტიანები ეგენი, არსად არ ამომენო ჩვენ მართლმადიდებლები ვარ და არამაყობდნენ თავიანთი მართლმადიდებლო პირიქით. ჩუმად იყვნენ თავისთვის და ეშინოდნენ და ინდევნებოდნენ იმპერატორისგან ნამდვილი მართლმადიდებლები და ნამდვილი ქრისტიანები. და ქრისტიანობა მართლმადიდებლობა არ არის. იმიტომ რომ რომის იმპერიამ ჩამოაყალიბა ეს, ხო? კონსტანტინე პირველმა ეს რაღაცა სექტასავით შეკრა და აშირა ტაძრები და უწოდა ამათ მართლმადიდებელი ქრისტიანები და კათოლიკე ქრისტიანები. და მეორე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და მოხდა სისხლის ზღვა. ელემენტარული მაქსიმალსერებელი რომის პაპთან ჩავიდა და რომ ამხილა იქაური გადასტომები და რაღაცები. მე რომის პაპმა შეინანა და ანგელოზის ბრძენების ასე თქვა მიიღო ანგელოზის მაცნეთ ეს მაქსიმალსერებელი და შეცვალა რა, რეფორმა მოახდინა, რაღაც დოქტრინებში ქონდათ კათოლიკებს შეცდომა. და მაქსიმალსერებელმა ჩაიტარა სწორი მოძღვრება, ბიბლიური ინფორმაცია. და როცა ჩამოვიდა კონსტანტინოპოლში დაბრუნებისას, ხო, დაიჭირეს ეს მაქსიმალსერებელი და აბა შენ რომის პაპთან ოიყავი რა უთხარი იქ. აბა შენ ოიყავი რა დაწერი? აბა პიროსთან რა საუბრები ქონდა? პიროსი მოგეხსენებათ კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო, ხო? აი მეგობრო, ერთი როგორი რაღაცა იცი? მე რომ მეუნებია, ანუ შენო მამები გადახედე ისწავლე, ბიჭო. მომებს რო გადავხედე და რო ვიცი და ჩახედილი ვარ ამ კრებებში და კონსტანტინოპოლში და დამთავრებული მაქვს აკადემია სემინარია და ამდენი წელი მაგათანა ვარ გალობლად. შენ მე როგორ მიმითითებ რომ მე არ ხელმძღვანელობ მაგ? არც ხელმძღვანელებ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ოდესღაც იყო დრო რომ მე ამებს კითხულობდი და გამოქონდა დასკვნა. ხო ესე იგი რომ ესე იგი რომ შევადარე ბრახ მოხდა რაღაც ინაამდეგობა. რა ერთმანეთს რო ეწინააღმდეგებიან ის ასე ვთქვათ პატრიარქები და მამები და რაღაცები, მე იქ ვერ დავინახე ვერცეთში ქრისტიანი თუნდაც ოქროპილში.
ადამიანს რომელიც შიშის ქვეშ ახადა ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ რაღაცა დამახინჯება საკეთე ბიბლიურ განმარტებაში და იძახი რომ თურმე ჯერ დიაკონი ეპისკოპოსი და ხუცესი ერთი რანგი იყო და მეორე უცბად რამო რაღაცა მოხდა და ეპისკოპოსი ამ ხუცესა და დიაკონზე მაღალი გამოჩნდა აი ხა მე შენ როგორ უნდა დაგიჯეროდო ერთ იძახი და მეორე თავს შენ თავს ეწინააღმდეგები მეორე სიტყვაში ავიღოთ თუნდაც ის რომ ეპისელებს ეს თუ არ ვთებით უპილიპელებს რომ ქრისტეს მამის წინაშე ვიყრი მუხრწო ასე მოს პავლე მოწმილე ოქროპის იგივე ადგილი უწერია როგორც ის ვიყრი მუხს თქვენს წინაშე ანუ ოქროპილმა მუხლი მოუყარა არა იესო ქრისტეს მამას და ჩვენს მამას არამედ ადამიანებს აი ხა ეგეთი კაცი მე რა შემჭირდება ხო ვიღაც ავტორიტეტი და ჩავაკვა ხჭირო აქა და რაღაცას ვკითხო ბაბა ოქროპი რას მეუბნები ბაბა მოდი დამეხმარე რა ოქროპი ბაბა აქ რა წერია ესე იგი მე ვაღიარებ რომ დებილი ვარ არ მესმის ის რას წეს პავლე მოციქული და რას წერს ჩემს გასაგონად აქ ხო კორინთოს ეკლესიას წერს არა ოქროპისთვის კი არ მიუწერია ეს და კი არ უთქვე პავლე მოციქულს რომ იცი რა ოქროპი რომ წადიდა ის ყველა ხალხს გააგებინე მე რა დავწერე აქ წერია რომ კორინთოს ეკლესიას მისწერა პავლე მოციქულმა ჩოლებრი კრებულს იქ ხო არისო მართმანდებლური ტაძრები ხო ჩოლებრი კრებულები ადამიანების ერთობა იყო ვიცი რა ერთობას რამოდენიმე ადამიანს კორინთოში ძალიან ბევრი არისო მაგალითად ქრისტიანი და წარმართული ცხოვრებით ცხოვრობდა ისე მისცა რა იმწერი რომ წაეკითხათ აქ ისეთი არაფერი არ წერია მეგობრებო რომ ვიღაცა დამჭირდეს მე რომ მოდი აბა ერთი ამომწერა პავლემ გამიმარტე რა მოდი აბა ერთი გადმოხდით გამოფრინდით ახლა და ვიღაცამ შემისწოროს აქ რა ხდება აი თავისივე თავს უარყოფენ რა ეს რელიგიური ფანატიკოსები ხო როგორ ბიჭო თუ მე მჭირდება იმისთვის რომ ეს წერილი გავიგო ვიღაცის განმარტება მაშინ მე ვინა ვარ ხო და თუ ის ჩემი ავტორიტეტი არის და ასე ვთქვა სარგებლობ და იმას უსმენ მე მაშინ სად არის ჩემი სუბიექტური აზრი ამასთან დაკავშირებით ხო ანუ გამოდივარ მე ვიღაცის იდეოლოგიის გამტარი აი მა мама ესე თქვა და მე რა ამით რო თქვა აღარ ვაშუქებ თორე მე ვაშუქებ ხო აი ოქროპილმა მითხა ეს მე არ დაუჯერე, იმიტომ რომ ბიბლია სხვა რამეს მეუბნება. ბიბლია მეუბნება რომ მამის წინაშე უნდა მოვიხარო მუხლი, ოქროპილი მეუბნება რომ თქვენი წინაშე მოვიხარ, ადამიანების წინაშე მოვიხარ მუხლს. ეს არის გაუკუღმართება, ხო წერილი და მე ხა იმ კაცს უნდა მოусმინო თუ პავლეს, არ ჯობია რომ პიდაპი პავლე წავიკითხო და არ მჭირდება მე ვიღაცეები რომ ამაში დავეკითხო მე როგორ უნდა გავიგო ეს. აი თუნდაც ეს მეცამეტე მუხლი, ხო? არ შეკფხვიათ განსასწრებელი გარდა ადამიანობისა. ხოლო ერთგულია ღმერთი, რომელიც არ დაუშვებს, რომ თქვენს შესაძლებლობაზე მეტად გამოიცადოთ. არამედ განსასწრებთ და ერთად გამოსავალსაც გაგიჩეთ, რომ გადატანა შეძლოთ. შეიძლება. ესე იგი, ღმერთი ჩვენ ისეთ განსასწრებს არ მოგვიგნებს, რომ მისი გადატანა არ შეგვეძლოს. ამიტომ უფრო მეტად გავძლიერდეთ და გვიქონიოთ ღვთისმედი, რომ ვინც არ უნდა მუქარი ჩემოგივარდეს, რაღაცა მოხდეს. ღვთის სიტყვას ბორკის ვერ დაადებ. მე გამაჩუმებ წვები ალაპარაკდებიან, ხო? მithumetes, როდესაც პავლეს თავი მოკვეთეს, ძალიან გავრცელდა მისი ეპისტოლები. აი, ყველამ დაიტაცა, იმიტომ რომ რა იყო ამ კაცში ისეთი, რომ მას უსამართლოდ დანაშაულად თავი მოაჭრა იმან. რა ქვია? ნერონ, ხო? რა წერდა ისეთი ამ კაცს? რა წერდა, რომ ესე უწყვეტ გაასახეს ეს კაცი? გავაგზავნოთ, ამიტომ ჩემო საყვარლებო, განერიდეთ კერპ თაყვანის ცემლობას. გელაპარაკებით როგორც გონიერებს, თავად განსაჯეთ, რასაც ვამბობ. კურთხევის სასმისი ჩვენ რომ ვაკურთხებთ, განად ქრისტეს სისხლთან ზიარება არ არის? ქრისტეს სისხლთან ზიარება არ არის, ხო ხედავ, ანუ სისხლის დალევა კი არა, სისხლთან ზიარება. აი, უკვე სიტყვაში დააკვირდით მეგობრებო. ესენია უბრალოდ რომ ჩვენ ქრისტეს სისხლს ვსვავთ და ამით ვეზიარებთ. და პავლე მოციქული ამბობს რომ რომელიც სასმის კურთხევის სასმის რომელსაც ვაკურთხებთ, განა ეს ქრისტეს სისხლთან ზიარება არ არის, უყურე განა სისხლის მაურა, სისხლთან ზიარება. სისხლთან ზიარება რას ნიშნავს, იცი? ჩვენ მოკვდით ქრისტეში და ქრისტეს სისხლით ვართ გამოსყიდულები. აი ეს არის ზიარება, ხო? ის რომ შეგეხო შენი მის სისხლი და რომ გაიწმე თორე. მე თუ არ ვიწამე ქრისტე და არ ვა, ხო ერთ აღდგარი და ის ჩემი წოდებისათვის რომ მოკდა, რაც არ უნდა ღვინოსვა, მე არანაირად არ გავწმენს იმის სისხლი, ხო? თუ მე შინაგანად არ წამს რომ რეალურად იესო ქრისტეს სისხლის თანაზიარო ვარ და გავიწმინდე მე იესო ქრისტეს სისხლში, წოდათა მიტევების გზით. მე თუ ისე ბოდიში და აი დამპალი ადამიანი ვარ, აი გათახსირებული ადამიანი ვარ, მეძაო ვარ, კვლელი ვარ, ხო? ჩემში როგორ დამკვიდრდება ქრისტეს სისხლის და ის გამოსყიდვა და ის სული?
ესე იგი, ჩემში ქრისტეს სისხლის გამოსყიდვა აღარ არის, ხო? მე აღარ არ შემეხო ესე იგი, მე თუ კოლამინდებურად ეგრე ვიქცევი და მადლის სულ შევარწყოფას ვაყენებ ჩემი არასწორის აქციებით. მაშინ მე ვერ ვიქნები თანაზიარი იესო ქრისტეს სისხლის. ამიტომ ესენი რა ვის სისხლს ასვავენ, ვის სისხლს აწოვენ, ვერ გავიგე მე, იმიტომ რომ მატერიალური სასმელი არ არის ეს. თქვა რომ ეს სისხლი ჩემი ჭეშმარიტი სასმელია, ჭეშმარიტი სასმელია, ასე რომ ეს სულიერი სასმელი არის. ეს არ შეიძლება ადამიანმა გადაყლაპო და გეგონოს რომ ქრისტეს სისხლი დალია. ეს არის მარაზმი, მეგობრებო. თუ ესეთი წმინდა ეს სისხლი და ყლაპავდა რაღაცა, ხოლმე იწმინდებოდი და იგივე ცოდებს აღარ ჩადიოდია რა. ელემენტარული აი ბავშვ როელა პარაკები აღულანას როელა პარაკო ის გაიგებს რომ აა დაგიკრავს თავს ელემენტარული რაღაცა ხო პიდა რატომ უნდა გაიგო ხა ეს უყურე შენ სისხლის დალევა აქ არ წერია სისხლის დალევა სისხლთან ზიარება ჩვენ ქრისტიანები ყველანი მოვკვდით ქრისტეში და მის სისხლში თანავე ზიარეთ შეგვეხო ჩვენ მისი ტკივილი მისი ჯვარცმა ჩვენ ვიგძენით როგორ გამოვისყიდა სინანულის გზით, ხო? შეგეხო ეს და აღარ ვართ ისეთი, იმიტომ რომ ღვთის თესლია ჩვენში, ღვთის სიყვარული ჩაიყვანა სულიწმინდის მიერ. სულ ამაზე ვლაპარაკობ. და ეს არ შეიძლება რა, ისო კურთხევის ასმის აიღებენ, ერთი ხელით ღვინო უჭირავთ, მეორე ხელით დედასაგენებენ ერთმანეთს. ეს ახლა მეგობრებო, კაი რა, ეს რანაირი ქრისტიანობა და რანაირი მართლმადიდებლობაა ეს? ცოტა ყვტინები ხომ უნდა გაანწიოთ რა? აი ნახე უყურე, პური ჩვენო მტეხ თუ განა ქრისტეს ხეულთან ზიარება არ არისო? ახი რა ხო პური კი არ არისო ქრისტეს ხეული. ალამედ პურს რო ტეხტო და ვარიგებთო, ეს განა ზიარება არ არისო? ქრისტეს ხეულთან. ანუ ქრისტეს ხეულს კი არ ჭამთო, ქრისტეს ხეულს უზიარებითო. იმიტომ როგორც იმან გატეხა, მიაწოდა მოციქულებს და აურიგა მე სასმისა იყო და გადააწოდა. ეს ჩაატარა პასექის სერობა და ეს იყო გასახსენებლად. რომ ქრისტემ რა გააკეთა ჩვენთვის, აი ეს მოვიგონოთ, ხო? აი ემაუსის გზაზე მოგეხსენებათ. იქაც პური გატეხა დაურიგა, ეს ასმისი არ უხმარია. პური გატეხა უბრალოდ და დაურიგა და მაგით მიხვდა რომ მაცხოვარიგის და მათთვალწინ. იქამდე ვერ ხედავდნენ როგორი სახით იყო ზოგს ზავლის სახითა გამოეცხა და ზოგს მებაღის სახით გამოეცხა და ზოგს რავი ხუთასმამდე მეც მას გამოეცხა და ბოლოს უდღეურს პავლე მეც გამომეცხადა. აი ხა შევეხებით ამ ეპისტოლებში. ჩვენ კორინთელთა ეპისტოლებში. აი ესე რა მეგობრებო, ესე პურს რო ტეხ ჩვენ ამას ხეულთან ვეზიარებ და ქრისტეს ხეულთან რაშუაშია პური, ხო? რა თქმა უნდა, ხა თავისთავად მე თუ ინფორმაცია არ მითხრა, რომ ქრისტემ ესე გააკეთა, არავინ არ მითხრა. მე ვერც გავიგებდი, რომ თურმე პურის ტეხით მაცხოვარმა ეს ასე ვთქვათ, ნიშანი დაადო თავისი მეფს, რომ მოეხსენებინათ მოსაგონრად. და მე თავისთავად პური გავტეხო, ხა ვიფიქრო რა ქრისტე, ის ქრისტე მიდი ჭამე რა, რომ არ მწოდო და ქრისტეს შესახებ, ხო, რომ ესე მოიქცა. ამიტომ ოდესაც პურს ტეხ თუ სასმისვავთ ღვინოს, ეს იყო ებრაის მელქისედეკიანური ტრადიცია, ხო, გაქცოთ პურით და ღვინით უმასპინძლა სალემის მეფემ. ეს არ ამარტო გუდელი იყო, არამედ მეფეც იყო არ დაგვაუწდეს, მელქისედეკი. პურით და ღვინით უმასპინძლა აბრამს. ვინაიდან პური ერთია, ჩვენ კი მრავალი, ერთი სხეული, რადგან ყველა ერთი პურიდან ვეზიარებთ. შეხედეთ ისრაელს ხორცეად, ვინც მსხვერპლიდან ჭამს, განა ისინი სამსხვერპლო ზიარნი არ არიან? მაშ რას ვამბობ? განა იმას, რომ კერპი რაიმეა, ან იმას, რომ კერპისთვის შენაწილი რაიმეს ნიშნავს? არამედ რასაც ისინი წირავენ, ეშმაკებს წირავენ და რაღმერთს. მე კი არ მინდა, რომ ეშმაკთა ზიარნი გახდეთ. არ შეგიძლია ცვას დუფლისას მისი და ეშმაკთა სასმისი. არ შეგიძლია დუფლის სუფრასაც ეზია რომ ეშმაკის სუფრასაც. ნუ თუ ბედა დუფლის გამოწევას, განა მას ეძლიერები ვართ? ყოველივე ნებადართული ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ყოველივე ნებადართული ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი როდი მაშინებს. არავინ ეძებოს თავისი სარგებელი, არამედ სხვისი. ყველაფერი რაც ბაზარში იყიდება, ჭამე და ნურაფერს გამოიძიებთ სინდისის გამო. რადგან უფლისა და დამიწადას ისავსე მისი, ხოლო თუ მიგიწევთ რომელიმე ურწმუნოთაგანი და მოისურვეთ მასთან მისვლას, ყველაფერი ჭამეთ, რასაც წინ დაგიდებენ. და ნურაფერს გამოიძიებ ცინდისის გამო. აი ეს მე მგონი რაღაცა ხაერზე არ მეთქვია, ხო, ეს სიტყვები არც პავლეს არ დაუწერია. ნახე ხა უყურე, ჩვენ ამ პურსა და ღვინოს არ წირავთ. პირდაპირ აი ამ ცოცხალი მაგალით დაგვიდო პავლე მოციქულმა, ხო, პირველი კორინთელთა იმას 10 თავში. ამ პურსა და ღვინოს ჩვენ არ წირავთ. სხვებს შესაძლოა არ ვაქცევთ. არამედ ამას ვაკეთებთ მოსაგონრად, რომ ამ პურსა და გატეხვით ვეზიაროთ იმ გააზრებას და იმას, რასაც იესო ქრისტე აკეთებდა, ხო, რაც იესო ქრისტე მოიმოქმედა ჩვენში. რაც გაგვიკეთა, აი ამით მოვიგონოთ მხოლოდ. არანაირი მსხვერპლი შეწირვა არ შეიძლება და ასხვებს უყურე ნახე რა სამს.
კერპიოს კერპთშენაწილის რაღაცა არისო და ის კერპიც რაღაცას ნიშნავს. რადგანაც ისინი რომ სხვებს წირავენო იმ კერპისთვის. ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენ, ჩვენ ვიცით რომ ნებისმიერი ხათი ნებისმიერი ხათი არის კერპი, იმიტომ რომ ადამიანის ხელიდან გაკეთებული ნებისმიერი ნივთიერება ის იქნება წმინდანის გამოსახულება თუ რაღაცა, ეს ჩვეულებრივად ბიბლია უწოდებს ამას კერპს. და თუ ეს ხატი უდევს მამაო საკურთხეველში და იმ კერპის წინაშე პურსა და ღვინოს წირავს და ასე თქვა დიძახის რომ ეს გადაიქცევა და ჩვენ ამას სხვებს წირავთ ქრისტეს პურსა და ღვინის სახით, გამოდის რომ ეს იგივე რიტუალი არის, ეგივე სისხლის სხვებს შეწირვა არის, როგორიც იყო ძველ დროს, ხო ძველ ათმაში. მაგრამ სხვადასხვა ფორმებით გადმოგებული. თვითონ ღვთელი მელაპარაკება, მე ღვთელმა მითხრა რომ ანუ ჩვენ პურსა და ღვინოს წირავთ, რადგანაც ქრისტეო ადრეო სხვებს წირავდნენ და ხალებს კლავდნენ და ხა კიდე ქრისტე იკლება პირდაპირ. და თუ ქრისტე იკოლება კიდევ, მაშინ როგორ ამოს პავლე მოციქული რომ შეუძლებელია ის ხელახლა კიდე მოკვდეს შენი წოდებისათვის. იმიტომ ვინ შეიძლება ჭეშმარიტება პეტრეს და პავლეს და ყველა მოციქული დამეთანხმება მას და წერს კიდევაც რომ ვინ შეიძლება ჭეშმარიტება და კლავინდებულად იგივე მემრუშია ან ანგარი მას აღარ მიეტევება ეს მომაკვდინებელი ცოდა რამე შეება საუკუნო სასჯელისათვის. რადგან თუ ქრისტე წარამარა დაიკლოდა დაიკვლის ამათი გაგები თუ მართლა ესია, მაშინ ქვეყნის დასაბამიდანვე უნდა მოსულიყო და შეწირულიყო ჩვენი ცოდებისათვის. და რა ვაცი და ხარები მოიგზავნა. მეbit მეგობრებო, ერთხელ და სამუდამოდ გაწმინდა, რადგანაც სადაც ცოდოთა გახსენება, იქ სხვეპლი აუცილებელია. მაგრამ სადაც ცოდოთა მიტევება, სხვეპლი ზედმეტი ხდება, საჭირო აღარ არის. და ესენი პურსა და ღვინის სახით წირავენ სხვეპლად, ვითომ ეს ქრისტეს ხორცია, ეს სისხლია, გადაურევენ, აურევენ, დაუძლევენ და აწმენენ ადამიანს. ეს პირდაპირ დემონთა მსახურებაა, მეგობრებო. აი ხო გარკვეულ ჩამოყალიბებულად აბაროკობ რომ სხვებს რომელსაც ისინი წირავენ, ნეშმაკებს წირავენ და არაღმერთს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სულიერი მსხვერპლის წირველები და ასე ვთქვათ, ხადაგეთ ცოცხალ სიტყვას, რაც სულიწმიდისგან გვისწავლია. და ნათლად ყველაფერი აი შუქად თვალებს როგორც შუქია ესე გვინათებს ღმერთი ამას და ჩვენ შიფრავთ იმ მოციქულის წერილს, რა სულითაც ის წერი და მე უკვე ვიგებ ეს როგორც წერი და როგორც შემეხო. რა გარკვეული წერია, რომ არ შეგიძლიათ სვათ უფლის ასმისი და ეშმაკთა ასმისი. ანუ იგივენაირად როგორც მოსეს დროს გოლები აი გოლის კვერთხი გოლად გადააქცია, იგივე გააკეთეს ქურუმებმაც ფარაონს. ამიტომ ესენიც გადაისახებიან მოციქულებად, ქრისტეს მოციქულებად, დემონის მსახურები და ჩაოლებრივად ასე თქვა იგივე ფორმით აკეთებენ ყველაფერს, რაც თქვა იესო ქრისტემ გააკეთა, მაგრამ ერთ რაღაცაში ჩდებიან. და რომ ესენი სხვებლად წირავენ ამას, პურსა და ღვინის, მაგრამ ჩვენ არ წირავთ პურსა და ღვინის სხვებლად, იმიტომ ჩვენ წირავთ სხვა რამეს, ჩვენ წირავთ სხვებლად სულიერ მსხვერპლს, რომელიც არის გონირული ღვთისმსახურება, ანუ ჩვენი სხეულები რო სუფთა ჭუჭლა წარმოადგენ სულიწმინდაში. აი ამას აი შევწირეთ ღმერთს, რომ უარი თქვი ჩვენ ცოდვის ჩადენაზე. ჩვენ რომელიც მოუკვდით ცოდვას, როგორ გავიცხოვროთ მასში ამოს პავლე მოციქული? აი უნიკალური სიტყვებია რომელთა ეპისტოლეს. იმიტომ არ შეიძლება რომ იყო დემონთა მსახურიც და ქრისტეს მსახურიც. არ შეიძლება ეგეთი რაღაც, ან ერთი უნდა ერჩიო, ან მეორე უნდა ერჩიო. აი ამას არც ერთი მკვდელი არ გასწავლით. რატო არ გასწავლით, იცი? მაგათ მრევლი მოაკდებათ მერე და ვიღაზიერება. მიღაზიერებაც სულიწმიდას. სულიწმიდა კი არა, ეგ პირიქით დემონის მსახურები არიან, იმიტომ რომ შეუძლებელია. მე აქამდე ვერ ფიქრობდი ამაზე, ვერ ვწუნავდი, იმიტომ რომ მეუნებოდნენ ხოლმე, რომ ეს შენ ეპისტოლებს შენით ვერ გაიგებ, უნდა წაიკითხო ოქროპირი, უნდა წაიკითხო ის, ახლა ოქროპირი წავიკითხე ამასთან მიმართებაში, ხო და რა ასეთი შეხედულების არის რომ ესე იგი აქ ხარი გულისხმება მატერიალური სხვებშეწირვა ამბობს ოქროპირი. არამედ გულისხმება გააზრება რომ мама იესო ქრისტეში გვიშვილა და დაგვსხა ქრისტეს ანეთად ზეცაში, მეტო ჩვენი სხეულის ნაწილი არის მეუხად მამის წინაშე იმ ზეციური იერუსალიმში. დაბათო ზეციური საქართველო დაარქვეს. აი ხედავთ როგორი გაუკუღმართება მეგობრებო, ესე იგი ესენი კეპის წინაშე წირავენ პურსა და ღვინოს და ამობენ რომ ეს სხვებს წირავთ და გადაიქცევა და გადმოიქცევა. ანუ პირდაპირ დემონური თეურგიული ასე ვთქვათ რიტუალს ატარებენ, რაც არის ყოვლად გამორიცხული რომ ამასთან ღმერთთან რამე ქონდეს ამას საერთო. რადგანაც პავლე ამბობს, რასაც ისინი წირავენ, ნეშმაკებს წირავენ. განა იმას რომ კერპი აიმიან, რომ იმას რომ კერპთვის შენაწილის რაიმეს ნიშნავს. ედაო, არ შეგიძლიათო რომ დემონთა ზიანიც იყოთო და ღმერთის ზიანიც იყოთო. ნუ თუ ბედა თუფლის გამოწევას. ღმერთს არანაირი გადაქცევა არ უთქვია მეგობრებო, რომ აი ეს არის და გადაიქცევა და ესე ჭამე და ისე ჭამე. ამან ეს თანაზიარება არის, ეს პური, ეს ღვინო თანაზიარება არის იმ სიტყვასთან, რომელიც დაგვიტოვა ქრისტემ, თორე მაგალითები ძალიან ბევრი შეგიძლიათ და მოგიყვანოთ, რომ თავისუფლად პურისა და ღვინის გადაყლაპვა ვერ ნერეთ ვერ გაცხოვნებთ,
და არც არანაირი რიტუალი და მსხვერპლად შეწირვად მოციქულები ამას არ აკეთებდნენ, რამე მსხვერპლად შეწირვის სახით და რიტუალის სახით ეს იყო ყოველდ გამორიცხული, არამედ ეს იყო მოსაგონრად, როდესაც სუფრაზე ჯდებოდნენ, ეს იყო ტრადიცია, პასექის ერობის აღნიშვნა, წელიწადში ერთხელ აკეთებდნენ. და ის რომ პურისა და ღვინის გადაყლოპა არ იყო აუცილებელი და მანამდე ხდებოდა განწმენა, აი ზიმონის სახარების მე-15 თავში არის რომ ამბობს იესო სიტყვით ხართ განწმენდილი, იმ სიტყვით რომელსაც გახარეთ. და განწმენდის აღარ ჭინდება, გამბანის აღარ ჭინდება განწმენა, ამბობს იესო ქრისტე. და მე იწყება უკვე აი ამ სერობის პროცესი. პურისა და ღვინის სახით, ხო? მოგეხსენებათ იუდას ეზიარა, ესე ვიცით რომ იუდას ეზიარაო, მაგრამ ჩვენ არ ვიცით იქ როგორ ეზიარა, ნაეთ ეზიარა, გამომიცხავი რაღაცები აქ კონტექსტებში, რადგანაც იუდას ჩააწოვა და მისწავლა, სხვაგან წერია რომ რომელიც შემთხვევითაც ჩააწოვსო ის გამცემსო, ხო? ანუ როგორ რაღაცა ეხა იესომ ჩააწოდა მისა და მერე შევიდა შმაკი თუ იესოსთან ერთად ჩააწო იუდამ. სხვაგან წერია რომ იუდამ ჩააწო და შეჭამა და აი ის არის ვინც ამაში ჩააწო ამ ჯამში. აი ეგეთი გაუკუღმართებებია მეგობრებო და ტვინი აგერებოთ რა ამ სახარებებს რო უსმენოთ, გამოკლიავ, გამოგაკლიავებენ რა ეს ესენი რა. და იქ არ წერია იუდა ეზიარა თუ არაზიარა. და თუ ჩვენ ვიტყვით რომ იუდა აზიარა იესო ქრისტე, მაშინ რაღაცო გასა, რაღაცო ვერცხონდა, რაღაცო გასა თავისი მაცხოვარი ამ ბორის ყოფით და რატო ჩაიდინა ესეთი სისულელი, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ აი რაღაცა მოენანიებინა, რაღაცა ითქვა, რომ აი მე ეს რა გავაკეთე და მისულიყო, ხო, იესოსთან და ეთხოვა პატიება, რა გავაკეთე, ხო, თავი ჩამოიხრჩო. საკუთარ თავს ვერ აპატია, ეს რა გავაკეთე, ანუ ეს როგორ დამემართა? აი ამაინც ამპარტამული ისე და როგორ რა მე ვინ გავეცი ბიჭო ეს რა უყურებს ხალხი რა სიტყვით ჩემს? და რა გააკეთა პეტრემ მაღაზიაზე უარესი არ გააკეთა? აი პეტრემ გააკეთა და ინანა აღიარა, ხო, რომ გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ ეზიარა პეტრე. ეზიარა და იქ მოციქულები ყველენ დაფრთხნენ. ვერავინ ვერ დაიცვა იესო. ყველენ თავს იდებდნენ, აი შენს გამო აქად აქ წამოვა, შენს გამო იმას იმას ვიზა, როგორ აი ხა ვერანაირად არ მოხდება რა, შენ ხელუხლებელი ხარ, ჩვენ დაგიცავთ. ვინ დაიცვა აბა იესო? დღეს რომ გამოდიან და მართლმადიდებლობას დაცვა ჭირდება. აბა ერთი ვიღაცა ჩამოვიდეს მართლა და შეეხოს მაგათ. ეგრე კურდღლებივით გაიქცევიან. აგე ქვეყნებს ტერიტორიებს კარგავენ და იქ ვერ იმაშრებიან. აი ერთმანეთის დახოცოში მაგრები არიან. აა ხე მართლმადიდებლებს ასწავლი, იმას ასწავლი. ეს ტერო შენა, შენ კი არ გასწავლი. გაახილე თვალები რომ გატყუებენ, ეს ჩვენი რელიგია არ ყოფილა არასოდეს. ძალით შემოიტანეს იმ შენ ფშავშის, ხევსურეთშიც და ქართლშიც და კახეთშიც. ეს ჩვენი რელიგია არ არის. არავის არ უსწავლებია ჩვენთვის ეგეთი რაღაცა, რომ პურისა და ღვინის სახით გადაიქცევა თურმე ქრისტეს სისხლი და ხორცი. მე ამჭიდება ეგეთ ქრისტეს სისხლი და ხორცი, რომელსაც კერპებს წირავენ სხვებლად. ამჭიდება მე ეგეთი რიტუალები. ეს პური და ღვინო ტრადიცია არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამით ხდებოდა პასექის ერობის გახსენება და იესო ქრისტემ თქვა, რომ ეს პასექიო მე ვარო. მე ვარო პასექი, რომელსაც თქვენთვის უნდა დავიკლაო. ესენი ვერ იგებდნენ კაცო, რადგან თუ არ მოკვდი და თუ არ წავედი მამასთანო, ისე ვერ მოვა თქვენზე სულიწმინდაო. და ესო მოსახსენებლად კონდეს რა, აი ჩემს მოსაგონრად რომ ეს თქვენთვის გავაკეთო, თქვენთვის დაუღვარე სისხლიო. თორე თავისთავად ღვინოში კი არ არის სისხლი. თავისთავად პურში კი არ არის ქრისტეს სხეული. რადგან პური, რომელსაც მეგაზვეთ, ზეციური პურია, რომელიც ჭამელიც არ მოშივდება რომელს ჭამასაც და რომელსაც ასე ვთქვა წყლის დამლევსაც, რომელსაც მე მიცემ ამ წყალსო, აღარასოდეს მოსწყურდებაო. როგორ გავიკოთე ხოლმე? რა თქმა უნდა, სულიერია ეს სიტყვები. ჩვენ სულიერი მსხვერპლის პირველები ვართ. არ შეიძლება რომ ეს პირდაპირ გავიკოთ, მეგობრებო. და რაღაცა რიტუალად ვაქციოთ. მერცეს არ უთქვეთ, არც პავლემ მოცხურს ეგეთი რაღაც არ უთქვეთ, არც ოქროპირი არ ამოს ამას რომ გინდა თუ არა მსხვერპლად წირავთ. რა წირავ? როგორ შეიძლება სულიერი მსხვერპლის წირვლმა მატერიალური ხელის შესახები ნიტი შესწირო მსხვერპლად ღმერთს? ღმერთს ასე ჭირდება შენი სეფისკვერი და შენი ტარიგები და შენი ღვინოები, კაცო. სადა გავალე ეგა? იქ იჯდნენ ჩვეულებრივად ლუკას ახარებაში წერია რომ გაინაწილეთ ერთმანეთ შორის, ხო, სასმისი იყო გაინაწილეს ერთმანეთ შორის. ეხლა ჩვენ რომ დავსხდეთ, თქვათ მთაზე რომ იჯდა იესო, პურსო ტეხდა. აი ეგეთი რაღაცა გააკეთა, ხო, და მოგესალმებით ემაუსის გზაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ღვინო არ დაულევინებია მათთვის, იმიტომ რომ ღვინო არ ქონდა და მარტო პური გატეხა და დაურიგა. ამით მიხვდნენ რომ მის წინაშე იჯდა მოძღვარი, რაბი იესო ქრისტე. და ირწმუნეს, ვა იესო და რაღაც ვა უფალო და გაქრა, გაუჩინა და უფალი მათთვის ემაუსის გზაზე. აი რა ვიცი, რამდენი ყავილაპარაკო რა, თუნდაც ავაზაკის თემა ავიღოთ. ავაზაკი იყო ჯვარზე ქრისტესთან, ხო, გაკრული. მას არც ტაძარში უულია, არც დედთან ჩაუბარები ახსარება, ხალხს ძარცვავდა, იყო უბედური ადამიანი. არც ეზიარა ქრისტეს სისხლს და ხორცს და ესე იგი ქრისტემ გაამართლა უთხრა დღესვე ჩემთან იქნები სამოთხეში, ანუ სასუფეველში, სათასამებელში. რას ნიშნავს ეს დღესვე ჩემთან იქნები თუ ის ნაზიერებელი არ იყო? ჩვენ ვიცით რომ მამაობები ესე ქადაგებენ რომ ვინც არ ეზიარება აი ამ ბარძიმიდან
სისხლს და ხორცს უფლისას, ისევ ვერ შევა სასופებელში. და ისიც ლოზუნგებიც არის, პატრიოტიზმი, ცრუ პატრიოტიზმის ლოზუნგები, ასევე იმასაც ამბობენ, რომ მართლმადიდებლობა, თუ მართლმადიდებელი არ ახარ, ვერ ცხონდები. აი ეგეთი ლოზუნგებიც აქვს, ესე იგი, როგორი ამპარტავნული, ესე იგი, თუ ვიღაც არ არის მართლმადიდებელი, ან ბუდისტი, ან მუსულმანია, უეჭოლი დაღუპულია. ამ ხელამ კერხელობა, წარმოიდგინე. შედალოცვიო შენად, ესეთი სტორი თუა შენი მართლმადიდებლობა, რატო არ ზრუნავრო? დახვიდე ყურებში ჩაავლო იმ მუსულმანს და უქადაგო ქრისტე, თავი გაწირო იმისთვის, რომ ის მოაქციო ქრისტესკენ. რატო არაკეთებ ამას და შეადარე ხოლმე, აი თვითონ მუსულმანებიც კი რომ წერენ ხოლმე Facebook-ზე, ხო მასთან მაგ დისპუტები ყურანთან შედარებით, ყურანის შესახებ. ხო და აი ეგეთ რაღაცას მეუბნებიან, აი ლევან, შენი ქვეყანა თუ ესეთი ღვთისგან დალოცულია და ესეთი მორწმუნეები ხარ და ღმერთი თუ ესე თქვათ თქვენს ხარეზია, რატო ვართ ჩვენ აყვავებულები და თქვენ ესეთი აკვია უცხოელების შემეხვეწე რო პური ბლუკვა პურის პური გენატრებათ. რატომ მუშაობთ ჩვენთან ქართველი ქრისტიანები უფრო მეტი მონად ვიდრე აი სხვაგან, ხო? ესე იგი თქო ესეთი ქრისტიანი ქრისტიანული ქვეყანა ხართ. რატო არის ესეთი მდგომარეობა, რომ ყველა მაქინა გამორბისო? რა იქ ლოგიკური კითხვა დამისო კაცმანა. მე ვუთხარი ერთი რაღაცა რომ ერი არის საშინო კერპთაყვანის სემლობაში ჩავარდი. ძალიან დიდ კერპთაყვანის და ამას ყველა აპროვებს და ყველა იცინს და იკრიჩება. ვისაც ულხის. მაგრამ როცა დაუდგებად გაჭურების ჟამი, ხო? როგორც წერია 63 ხოლოში რომ გაჭურება მიადგება ეგეთ კერპთაყვანის სემლებს და შერცხვებია. ეს უკვე მე აღარავის აღარ აინტერესებს უკვე რა. ლიჯბი კარგად იცხოვრო. აი კარგად ცხოვრებას ეძახიან რომ აი იყოს რა რას მიშლის ახლა ის ხათიც ამაოც აი არაფერს არ მიშლის როგორ არ გიშლის პირიქით ეგ არის დამღუპელი და ეგ არის გენოციდის ერთ-ერთი წამაქეზებელი რომ ღმერთი ამის გამო ჯიდა ებრაელებს და გადაასახლა დამასკოსი კი გადაგასახლეთ ამოსის წინასამეტყველებაში წერია ხო იმის გამო რომ ხატებს ცემდით თაყვანს ანუ იმ ხატებს რომელიც მე ადამიანებია თქვენთვის რომ გამოგესახათ ნებისმიერი გამოსახულება რასაც უფალი არავალებს ქრისტიანს იმის გამოსახვა არის კერპი მეგობრებო. არა აქვს მნიშვნელობა რომელი წმინდანის გამოსახულება იქნება და რომელი მამაზეცი არის თუ რაღაცის, ხო? ნებისმიერი გამოსახულება, რომელიც ადამიანის ხელით კეთდება, ის ამობს წმინდანს რომ არის კერპი. გესმით მეგობრებო? გავაგრძელოთ. არავინ ეძებს თავისი სარგებელი, არამედ სხვისი. ყველაფერი რაც ბაზარში იყიდება ჭამე და ნურაფერს გამოიძიე ცინდისის გამო. აი კიდე 25 მუხში წერია რომ თუ მიგიწოვენ ურწმუნოების სუფრაზეო ასე თქვა, ხო? ნურაფერს გამოიკლო ცინდისის გამო და ყველაფერი ჭამეთ რასაც შემოგთავაზებენ. აი ეს არის მეათე თავის 25 მუხლი. აი დღევანდელი მართლმადიდებლები კიდე აი ესე იქცევიან. აი როგორ რაღაცა არ შეიძლება რომ ხა ღმერთი მე ესე მელაპარაკებოდეს პავლეს სახით და მე სხვანაირად ვიქცევოდი. ეს აღარ არის ქრისტიანობა. როდესაც პავლე მეუბნება რომ ასე ვთქვათ, ყველაფერი ჭამე რასაც დაგიდებენ და ნუ გამოიკლოთ სინდისის გამო. უნდა ჩვენ მივხვდეთ რომ უნდა შევჭამოთ რა. არ უნდა ვთქვათ, ვიცი რა მე მარხვაზე ვარ და ეს არ მეჭმევა. იცი როგორ დამამცირებელია, წაიც ისი ამგულით გააკეთე ადამიანმა რომ გაგესინჯა და ისე მე მარხვაზე ვარ და იცი რა, აი საჭმისგან თავშეკავები ჩვენ სულებს ვიწმინდავთ, ესე თქვა მამა. და საჭმელი არ მიგვაახლოებს მართლა ჯინას საუბრებში ჩვენ ვისაუბრეთ რომ საჭმელი არ მიგვაახლოებს ღმერთთან. არა, ხალხო, გაიგეთ რა. არანაირი კავშირი არ აქვს საჭმის ჭამა არ ჭამას ღმერთთან რა და სულის გაწმინდასთან. და რატო არის ესეთი დამახინჯება? აი ამიხსენით ვინმე. აი რატო ამახინჯებთ ეს მართლმადიდებლები ამ საღთო მოწმობას? არ ვიცი რა მეგობრებო, აი ესენი ვინები არიან თო? მუშტიკრივზე იყურებიან. კაი, ჯანდაბას მუშტიკრივე, მაგრამ ჯო, ნუ გაიბრალე მაშინ რომ შენ ხარ ქრისტიანი. მე გელაპარაკებ ქრისტიანი კაცი რომ ხარ ცრუ. და ამას მაქვს ბიბლია, ხო, აი ბიბლია არის აგი იქ. ბიბლია მყავს მოწმობად, იმიტომ რომ ამ მის მეშვეობით ხდება შენს ხილება და შენი სიყალბის გამოჩენა რა. და მე ხა მირჩევნია წიგს დაუჯერო ბიბლიას, ვიდრე მოусმინო წმინდა მამას. იმიტომ რომ წმინდა მამა მეტყვის რომ აი ხო, თუმცა აგი მეც ამაქ თვითონ დაწერილი ნაშრომები მოციქულების გამარტებისას რომ იძულებული ვიყავი გამეპრავებინა ეს შმამაოები მე სემინარიაში რომ იმაზე ცოდი არ თქვა ეხა როგორ მამაოს ასწავლი გაგაკეთებ სემინარიიდან აი თქვენს პატრონს აი რა ძალაუფლება ეს თუ არა დემონური სატანური აი რა შეჭirdება ქრისტიანს თავის გამოჩენა და ვიღაცის თავზე მოხვევა თავისი მღდლობის აი ხა მე რომ მამაო ვიყო და ჯვარი მეკეთოს და ჯეროვოს სტრანი შეხედულებებიო ბიჭო აბა რამე გაუპედე აბა ერთი მიდე შემოვარტყი ხუდეს ერთი რანაირად ქრისტიანობას დავანახებს ერთი მეორე ლოყას მოგიშვეებს? აი მიდი და შემოარტყება შეამოწმეთ. ქრისტიანები ვართ. ქრისტიანები არა ისინი ხართ კიდე.
ტილიანები. ახე უყურე 22 მოხდა, მაგრამ თუ გეტყვით ვინმე ეს კეპტ შენაწილიაო, აი ამ საჭმაზე რასაც დაგიდები, ხო? ნუ შეჭამთ თქვენი სან სინდისის გამო. გულისხმობ არა შენ სინდის, არამედ სხვისას, რადგან რატომ უნდა განეკითხოს ჩემი თავისუფლება სხვისის სინდისის? აი უყურე, რა გაიკითხვა? რატომ უნდა განეკითხოს ჩემი თავისუფლება სხვისის სინდისით? ხედავთ მეგობრებო? აი მე რატომ უნდა განმეკითხოს ვიღაცა შმამაო ჩემი სინდისი? ვინ ეკითხება მაგას? რა უფლება აქვს მე რომ მიდგეს იქ ცოტაროდის დავწები, მარხვაში იქნება ესა, მარხვაში ამიდგეს თუ, მარხვაში დამიდგეს თუ, დაუზომელია დავიკითხოთ და უდგომელი. ვინ ეკითხება მაგას? ყველაფერში ცხვის რო ყოფე. არ უნდა გავუქანო ყბებში, არ უნდა ლეწო ერთი სალი? მაცად ეკავ წერეთი რა. ლაივს. აი ეკა მაცად ერთი წუთი, ეკა. მაგრამ თუ გეტყვით ვინმე ეს კეპტი, ხო, ნახეთ უყურე. თუ კი მადლიერებით ჭამ, რაღაც უნდა ვიგმობოდე რისთვისაც მადლიერი ვარ. ამიტომ ჭამ, ცვამ თუ სხვა რამე საკეთეთ, ყველაფერი აკეთეთ ღვთისადიდებლად. და ნუ გახდებით ცდუნება ნურც იუდეოთათვის, ნურც წარმართებისთვის და ნურც ღვთის ეკლესიისთვის. ისევე როგორც მე ვამებ ყოველას ყველაფერში და სარგებლობას ვეძებ არა ჩემთვის, არამედ მრავალთათვის, რათა გადარჩინო. აი, კარგად ჩამოვაყალიბე მეგობრებო, ესე იგი მე თუ დამინახეს ახლა რო კლავინდებულოთ მათთან ვეზიარები, მათთან დავდივარ, ხო, ისინი ჩავარდებიან ეჭებში, კაცო, ეს კაცი ესე ლაპარაკობდა და იმათ თანაზიარია, გაიგე? აღარ აღარ აი აი წესით აღარავინ აღარ გამოყვება შე ნორმალური ადამიანი, გამიგე? ან შეიძლება გამოყვნენ და ეჭვი შეიტანონ, ესე იგი ეს რაღაცას გვატყუებს. რა თავი სიტყვა შეჭებარება. აი ხდები როგორ რაღაცა, თუ ეწინააღმდეგები ბოლომდე გამოიყავი და ბოლომდე ამხილე. და თუ ეხა იმათანაც ახარ და აი ხო ესეც ამოს პავლემოც ყოლი. აი ლევანიც მართალია, მაგრამ აი მამაოებიც მართალები არიან. ისიც გავაკეთე, ეს არ გამოა მეგობრებო. ან უნდა იყოს ცხელი, ან ცივი. ნეთვილ ადამიანი არ მოყვარს უფალს. აი მე რეტყვიან უფალო უფალო როდის აბა როდის? როდის და აი იმ დროს როცა ის კაცი გელაპარაკებოდა. აი თუნდაც ნოეს დროს გელაპარაკებოდა. რატო არ მოусმინეთ იმ კაცს? რატო გაიქხავეთ თქვენ გულები? რატო არ მიიღეთ ღმერთი? გავაგზავნოთ მეგობრებო, აი ნახეთ ახლა რა სამოს მე-11 თავში პირველი კორინთელთას ეპისტოლეს. მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. აი პირველივე მოხლე პირდაპირ დარტყმან, ესე იგი მომბაძეთ მე როგორც ქრისტეს. მე როგორც ქრისტეს ბაძავ, ისე მომბაძეთ მეც. და ეხლა მართ მართლმადიდებლოს უკითხო, იცი ას გეტყვიან? შენ ეხლა პავლე ხარ, პავლეს ვინ მიბაძავს? ის იმენა ცოდნე იყო, ის ბუმბერაზი იყო, ის მოციქული იყო. ხაი წარმოიდგინე როგორ გაბკოლებენ, ხო? ესე იგი პავლე თურმე იყო ბურჯი რა მოციქულების და როგორ შეიძლება ლევა პეტრიაშვილმა ვიღაც საცოდავმა მიბაძოს პავლეს. არა და პავლე უყურე ასე ამბობს, მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. იმისთვის გაქებთ თქვენ ძმებო, რომ ყველაფერში გახსოვართ და ისევე ინახოთ მოძღვრებას როგორც გადმოგეცით. ხედავთ მეგობრებო? მოძღვრების დამარხვა და გადმოცემის შენახვა არის მნიშვნელოვანი მოციქულისთვის და მისი მიბაძვა, ვიდრე შენებული რაღაცა მე ესე მჯერა, მე შეხედულება მაქვს ესეთი რელიგიაზე და შევინახარო აზრს მისწორებ და აი რა, პიტაპი გეოლება კაცი ხადათ, ხო? ის მოძღვრება რაც გადამოგეცი შეინახე და მომბაძე მე. ეხლა ამას უსმინო თუ შენ გისმინო, რომელიც გარტყმაში არ ახა კითხვას გისმევ ელემენტალურ პასუხს ვერ ამცე. ასე მინდა იცოდეთ, რომ ყოველი მამაკაცის თავი ქრისტია, ცოლის თავი ქმარია და ქრისტეს თავი ღმერთია. ყოველი მამაკაცი, ვინც თავდაბურული ლოცულობს ან წინასწარმეტყველებს, თავს ირცხვენს. ხოლო ყოველი დედაკაცი, რომელიც თავდაუბურავი ლოცულობს ან წინასწარმეტყველებს, თავს ირცხვენს, რადგან ეს იგივეა, ვითომც თავგადაპარსული იყოს. თუ დედაკაცი არ დაიხურავს, გადაიპარსოს, ხოლო თუ დედაკაცი რცხვენია იყოს, თმაშეჭრილი ან გადაპარსული, თავდაბურული იყოს. მაშტადამი მამაკაცმა არ უნდა დაიფაროს თავი, ვინაიდან ის ღვთის ხატება და დიდება, ცოლი კი ქმრის დიდება. ვინაიდან მამაკაცი კი არ არის დედაკაცისაგან, არამედ დედაკაცი მამაკაცისაგან. ასევე მამაკაცი კი არ შექმნა დედაკაცისთვის, არამედ დედაკაცი მამაკაცისთვის. ამიტომ დედაკაცი ვადებულია თავზე ძალაუფლების ნიშანი კონდეს ანგელოზების გულისთვის. თუმცა არც ქმარია ცოლის გარეშე და არც ცოლია ქმრის გარეშე უფალში. ვინაიდან ისევე როგორც დედაკაცია მამაკაცისგან, მამაკაცი დედაკაცის მეშვეობით იშვება. ხოლო ყოველივე ღვთისგან არის. თქვენ თვითონ განსაჯეს შეშვენის დედაკაცის ღვთისნაში თავდაუბურავი ლოცვა? ანდა განათვით ბუნებაც არ გასწავლეთ, რომ მამაკაცისათვის სამართლის ღვინოა გრძელთმიანობა?
მაგრამ დედაკაცის გრძელთმიანობა დიდება ამისთვის, გრძელი თმა მას საბურველის ნაცვლად აქვს მიცემული. თუ ვინმე დავას განიზრახავს, არც ჩვენ და არც ღვთის ეკლესიებს ასეთი ჩვეულება არ გვაქვს, არა გვაქვს. ხოლო ამას რომ განცნობთ, არ გაქებთ იმიტომ რომ იკრიბებით არა უმჯობესისთვის, არამედ უარესისთვის. რადგან ჯერ ერთი მესმის რომ როცა ეკლესიად იკრიბებით, დაყოფანიათ თქვენ შორის. რაც ნაწილობრივ მჯერა კიდევაც, თუმცა აზრთა სხვადასხვაობაც უნდა იყოს თქვენში, რათა გამოჩნდეთ თქვენ შორის გამოცდილნი. ამიტომ ერთად შეკრებინიც კი არ ჭამთ უფლის სერს. რადგან თითოეული ჯერ თავის საჭმელს მიირთმევს ერობისას და ზოგი მშიერია, ზოგიც კი მთვრალი. განა არ გაქვთ სახლები რომ იქ ჭამოდეს ვად, თუ შეურაცხყოფთ ღვთის ეკლესიას და არც თქვენ თუ გქონდეთ, რა გითხრათ შეგაქოთ, ამისთვის ვერ შეგაქებთ. ვინაიდან მე უფლისგან მივიღე ის, რაც თქვენ გადმოგეცით, რომ უფალმა იესომ თავისი გაცემის ღამეს აიღო პური, მადლი შესირა, გატეხა და თქვა: მიიღე ჭამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტრეული, ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონრად. სერობის შემდეგ სასმისი აიღო და თქვა: ეს სასმისი ახალი აღქმა ჩემს სისხლში. უყურე, ახალი აღქმა ჩემს სისხლში. ეს სასმისი, ანუ სასმისი კი არა სისხლიო, ახალი აღქმა ჩემს სისხლში. აი პიტაპი გირტყავს რა, განიშნებს ესე იგი, რა არის ქრისტეს სისხლი. რა, რა გამოსყიდვა ესეთი ქრისტეს სისხლში, როგორ გამოვისყიდეთ? აი ეს არის გახსენება ღვინის სახით, თორე თავად ღვინო კი არ არის სისხლი კაცო. საიდან მოიტანეს ეს? ნახე, ამას აკეთებდი ჩემს მოსაგონრად, ყოველთვის როცა დალევთ ღვინოს. უყურე, არ უთქვი აქ რომ დალევთ ჩემს სისხლს, ყოველთვის როცა ღვინოს დალევთ, გაიხსენეთ მე რისთვის დაუღარეთ თქვენთვის სისხლი. ხო, მარტივი გასაგებია რა, არ უთქვი რომ აქ გადააქციეთ პური და ღვინოთ, რიტუალები ჩამიტარეთ, აი ეს შემომწირეთ მე. ქრისტეს ეს არ დაუვალებია, მეგობრებო. ესენი არიან დემონის მსახურები. აი გერბებიც აქ გამოსახული და გამოუკვლია. ხო, აბადონის და ბელიარისა და ბელზებურის ისინი არიან რა, მიმდევრები. ერთი წუთი. ცოტა ჩაუწი რა, ირა. ან კარე მიკეთე ცოტა რა, ლაივს ვერავზე, კაცო. არა, მიდე ჩაუწი ცოტა, კაცო. შეგნება არ აქვს ელემენტარული, ემენა ხი, ვაი. აი მართმაინდებლები, აი ეგეთები არიან. შეგნება არ აქვს ბიჭო, ესე იგი, უყურე შენ საფლავზე აცხავენ ღვინოს, რომ მისაგებელი მიაგოსო იმასო მიცვალებულს. ანუ ესე გონიათ რომ იქ რომ ღვინოს სვავს, ესე რა ღვინოს ვასხავს, იქ თურმე სასუფეველში ღვინოსას სვავს მაგისი მკვდარი. ეს წამთ რომ სასუფეველში ღვინოს დაროს და მიუვა, მაგრამ ის არ წამთ რომ ზეციური იერუსალიმი და ზეციური სამეფო და სასასუფეველი არსებობს. არც ისაც ამ თუ იესო არ იყოს. აი სად იყო აბა იესო, ჩამოვიდესო ღვინო დალიოს ჩემთან ერთად. აი, აი, აი. აი ესეთები არიან მართმაინდებლები. აი ხიო, იმენ, აი ტვინი არა აქვს საერთოდ, მეგობრებო, ვაფშე ვერ აზროვნებდი რა. ეს რა, რა ნაცია, რა ჯოგია, აზიარებო რა. საიდან მოეთხნეთო ესენი ვინები არიან ჩემი რა? გასაგება წერია, ხო, აი გასაბრაზებელია, მაგარი გასაბრაზებელია. ხო, გასაგება წერია, რომ ამას აკეთებდი ჩემს მოსაგონებს, რომელთა ეს სასმისიო ახალი აღთქმა ჩემს სისხლშიო. ანუ ჩემი სისხლი კი არ არისო კაცო, ეს სასმისიო. ახალი აღთქმაო ჩემს სისხლშიო. ახალი აღთქმა სისხლში რა უნდა? ცოტა იაზროვნეთ რა, გაანძრიეთ ტვინები, ბიჭო, გამოფხიზლით რა, გადაეცით ცხებსაც და ასწავლით რა. დავიღალი ამას ლაპარაკით უკვე რა. ესენი ვინები არიან თო? ეს საიდან მოვიდნენ ესენი თო? ბიჭო, აი ყველა დასახურეტი არის, ვაფშეს ყველანი არის, მართ ყველა მართმადებელი დააყენო კუთხეში და უნდა მიხურდო რა. ყელში მაქვს უკვე ამათი ისინი ამოსულების რაღაცა სისულელე. როგორ მიმახინჯებე ქრისტეს, როგორ მიწამლავენ ეე სარწმუნოებას, ხედავ ეს დამპალები ესენი. არა, ეპისტოლეებს ვინ გაეგებს? აი ხა ამას რა გაგება უნდა რომ წავიკითხე. რამე რთული იყო აქა? გაურკვეველია რამე? ახალი აღთქმა ჩემს სისხლშიო. პირველი კორინთელთა 11 თავის 25 მუხლი. წაიკითხე, თვალი გაახილე. ხო გაქვს თვალი, გონების თვალი ხო გაქვს? ხო, გესმის ყურშასაც ლაპარაკობენ, ხო, რომ ეს კერცახურება არ შეიძლება, თურმე კერცახურებას თუ კერც წირავ რაღაცას, ის კერცახურების შესაძილია. ვერ უნდა მოწმინო, რომ ეს არასწორი საქციელია და აღარ უნდა მიხვიდე მაგათან? რომ ეს დემონებს ემსახურებია, პურისა და ღვინის სახით შეწირო, ვის გაუგია მეგობრებო? სხვაობის შეწირობი დაასრულდა, ზო აღარ არსებობს. ბიჭო, ესენი ვინები არიან ჩემი რა? რადგან ყოველთვის როცა ამ პურს ჭამ და ამ სისხლს ვამ, თო ამბობს უფალი, უფლის სიკვდილს იუწყებით, ვიდრე ის მოვიდოდეს. ხედავთ მეგობრებო? როცა ჩვენ პურს ჭამ და ღვინოს ვამ, აი ამით ჩვენ ველოდებით იესო ქრისტეს მეორედ მოსვლას და ვიხსენებთ მან ჩვენთვის როგორ დაღვარა სისხლი და რა გააკეთა ამით. აი ეს თუ არ არის, მაშინ სახშიც არა გაქვთ ღვინო და პური, დაჯექი და იქა ჭამეთო კაცო, რატო არ თმით უპოვართო?
სი რა იყო ადამიანები რომელიც მოდიოდნენ ამ ქრისტიანთა ერთობაში და ჭამდნენ და თქლეფავდნენ რა ღვინოსა და პურს ადგილანდელი ქართველებით აა დაასხი ღვინო მაიტა ო ქრისტე იყო და იავიც იყო მართლა იყო ეშენ დაასხი ღვინო აი ეგეთი ქართული აი ეგეთი ჯიში არის ქართული ქართველებიც არ არიან სპარსული ჯიში არის ესა უჟიკები ერქვათ ამ ტომს შემდეგ შემოიტანა ვიღაცა ებრაელებმა აი გურგენმა რაღაცა თეურგია დემონოლოგია და აშენეს ეს მასონური ტაძარი ბაგრატის ტაძარი ის ის როქია რა ქვია ჯვრის მონასტერი მისი გეომეტრია პიტაპი ის არის რა ცოცხალი სოლომონის მაგია რა ეს 4 კუთხედი და 4 წრე 4 ღმერთის სახელი ა ღმერთის სახელით მაგიას აკეთებენ ჩაობებს მოვაჯადოეს თელი ცხეთათო და ეხა გამოდი და იცახი აი ჩვენ მეფეები ყავდა ბიჭო ის მეფეები სუყველან იყვნენ პირველი დონის მასონები, სოფლიო მასონები იყვნენ, ყველამ კარგად იცის ვინები იყვნენ ისინი. თამარიც და დავითიც და ისინიც. ყველანი იყვნენ მასონები. იცი ასნიშნავს მასონი? მასონთა ლოჯა ასნიშნავს. სატანის პირდაპირ მსახურები დედამიწაზე, ესე იგი მეუფება, ის ხელმწიფება არის სატანური. შენ როცა მეფე ხარ და კლავ ხალხ სერწმუნოების გამო, ხო? შენ ვერ იქნები თათასასუფეველის მოქალაქე. ვერ იქნები წმინდა კაცი. ვერ იქნები რა, არ გამორიცხულია. აბა როგორ გამოფო რომ მასში ჩახოცეთ დასახორტები არიან. აი მარტო მე კი არა ვიესო ქრისტეს ამოცრო. ადამიანი რომელიც შეიცნობს ჭეშმარიტებას და შემდეგ განადგება ჯობდა საერთოდ არ დაბადებული იყოს ეს ადამიანი. ჯობდა საერთოდ აი ვისგანაც მოდის ცნობაო ჯობდა საერთოდ არ გაჩენილი იყო ამ ქვეყანას. ვაი იმასო ამბობს იესო ქრისტე. ანუ ურჩევნია იმ ადამიანს რომ არ მომკვდარი იყო ან საერთოდ გამქრალი იყო ვიდრე ესეთი რაღაცა გაიკეთებინა. აი რა ხალხი დიდი დანაშაულია, ვერც კი აცნობე 10 ცნობილი და როგორ წაიყოლეს მასები თუ აი რამდენი მასა წაიყოლეს ხედავ? ამინ, ამინ, ვიდეოში წერენ უფალო შეგვიწყა. და ის უფალო ბერძნული კირი არის ბატონი. ის ბატონი შეიძლება იყოს დედამიწის ბატონი, ანუ ანტიქრისტე. ანტიქრისტეს ბატონია. ა ბატონო შეგვიწყა. აი დემონური პიდაპი დემონური კვერექსია იქ რა. არანაირი ქრისტიანობას და საერთოდ არაფერი არ აქვს, იმიტომ ქრისტიან ჩვენ შეგვიწყალა. არ შესაწყალისი ხალხი გავხვდა შესაწყალები, ოდესღაც ვიყავით ბნელში მოვარულები, ახლა კი ნათელში მოვარულები ვარ და შეუძლებელი არის რომ ნათელში მოვარულმა ადამიანმა ბნელეთის მოვარულში მოვარდნენ იძმა კაცოს რა მე საერთო კონდეს. ისე ხდება გახლიჩო, აი რომ გამოყოფა ხდება რა. არ შეიძლება რა ერთად ყოფნა ბელიარისას და ქრისტესაც. ანუ არჩევანი გააკეთო, ან ერთი საღი მოძღვრებით და ის რაც მოციქულების გამიგვიღია იმით, ან კიდე მე მეორე რომლებიც მიუღიათ ამათი მამებისგან, მამის მამებისგან, პაპებისგან დემონური მასონური რელიგია. არჩევანი უნდა გააკეთო შენ. ტვინი იმითო მოგცა ღმერთმა, მუშტები კი არ იქნება ხაერში. როგორც პავლე ამბობს, ყულად კი არ ბრძოლობ ხაერში, მუშტებს კი არ ვიქნებ. არამედ ვთქვიოთ რომ სიტყვით თქვათ მოაქციო ეს ადამიანები სიბნელიდან სიკეთის მსახურებისაკენ. ეს არის ქრისტიანის ყველა ვალი, ყველა ქრისტიანის ვალი ეს არის. ამისთვის უნდა უღირდეს ქრისტიანს ყველაფერზე წასვლა. ყველაფერს ასვლა. არა ისო, გამოვიდეთ მიტინგებზე, მუშტები ურთხათ ერთმანეთს და მე ახსარებები ვაბაროთ ერთმანეთს და სახელმწიფოს წინაშე ვალდებულება მოვიხადოთ, ჩავწეროთ რომ ჩვენ ქართველები ვართ და დიახაც რომ მართლმადიდებლობა ძალადობაა. გავაგზავნოთ ამიტომ ვინც ამ პურს შეჭამს ან უფლის სასმის შესოს უღირსად დამნაშავე იქნება უფლის ხეულისა და სისხლის წინაშე. ადამიანმა ჯერ თავი გამოსაძოს და ისე უნდა ჭამოს ამ პურიდან და დალიოს ამ სასმისიდან. ყველათ მეგობრებო, ესე იგი ჯობია საერთოდ არ დალიოს პური და ხუნო, ვიდრე დალიო ისე რომ არ მოიგონო ქრისტე. რადგანაც არ იყო ქრისტეს სისხლის და ხორცინაში დამნაშავე. და ღმერთმა დაგიდო რა ყოველთვის როცა შეხედავთ ღვინოს და პურს გახსოვდეთ მე რა გავაკეთეთ თქვენთვის და თუ ამას ჩვენ არ ვაკეთებთ, ჯობია არ დავლიოთ ის ღვინო. არ მივიღოთ, ვიდრე მივიღოთ და მეც უნდა გავხდეთ. ადამიანმა ხო, ჯერ თავინე გამოსაცადოს და ისე ჭამოს ამ პურიდან და დალიოს ამ სასმისი და ვინაიდან ვინც უღირსად ჭამს და სვამს, თავისი თავის დაგმობას ჭამს და სვამს. ვერ შეუცვლია უფლის სხეული. ამის გამო ბევრია თქვენ შორის უძლური და ავანტყოფი და ბევრს ძინავს. ხედავთ, აი ბევრს ძინავს. ავანტყოფი უძლური, აქ გულისხმობა სულიერ ავანტყოფა, სულიერი სიბნელე, სულიერი ჭმუნვა, უძლურება და სულიერი ძილი. ნახეთ უყურე, ვინც ამ პურს და ღვინოს ჭამს, ვერ შეუცვლია უფალი, უღირსად ჭამს. ესე იგი, ვერ შეუცვლია რას ქვია? შეცნობა როგორ შეიძლება პურისა და ღვინის სახით მოხდეს ქრისტეს ხეულის. ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ქრისტეს ხეული არის ცოცხალი პური, ღვთისა, ანუ სიტყვა, რომელსაც მე ვიღებ, ანუ ვიჭამ, ვიღებ სულიერად და კმაყოფილდები, ჩემში სულიერი საკვები უკვე მიღებული და კმაყოფილდები. აი ეს არის ზიარ, თანაზიარება. როდესაც მე უფლის ხეულს პატივს არ ცემ და ამ პურის და ღვინოს ყლაპავ და კუჭისთვის ვფიქრობ, მაშინ სანდო ქრისტეს ხეული.
სადაა მისი მოგონება, სადაა ის რა გააკეთა ჩემთვის ქრისტემ. გამოდის რომ მე უღისათვეზე არ და ამიტომ ბევრია უძლური თქვენ შორის. და ბევრს ძინავს სულიერად, იმიტომ რომ სულიერ გამომხეზლდება ხდება რომ გაიგო სიტყვა როგორ შედის შენ ყურში, მე რე გულში და როგორ გამოვლინებებს და ნაყოფებს გამოიტანს ის სულიწმინდის მიერ შენი ხორციელ საქმეებში. თვითონ რომ განვიკითხავდეთ ჩვენს თავს, აღარ ვიქნებოდით ჯავდადებულნი. აი ეს ამოსაწერი სიტყვებია მეგობრებო, ესე იგი, აი რამხელად თემა შეიძლება განავრცო აი ამ კორინთელთა ეპისტოლეზე, ხო? ვითომ პატარა ეპისტოლე, აი კორინთელთა რაღაცა ისეა, მაგრამ თუ წაიკითხავ მუხლებით ბევრ ამას გავიკეთ მეგობრებო, აი ძალიან ბევრ ამას და არ შეიძლება ამ ყველაფრის მიფუჩეჩება. უყურე, ჩვენ თავებს რომ განვიკითხავდეთ, მაშინ აღარ ვიქნებოდით ჯავდადებულნების სხების მე. იმიტომ რომ სანამ ის მე მეტყვის, მე რა დავაშა, ვიქამდე მე თვითონ ვაღიერებ ამას ჩემს თავის წინაშე და აღარ გავაკეთებ იმას. სხვის დასანახად რომ სხვა მე შეიძლება არ მომწეს. ხო ესეა რა? ყველანაირად ვეცდები რომ იგეთი რაღაც არ ჩავიდინე რომ სხვა მე მიმითისოს რომ აბა ეს რა გააკეთებია, ეს გეკადრებოდა. აბა შენ ქრისტიანი კაცი ხარ და ეს გეკადრებოდა. აი ე ამის საბაბი არ უნდა მისცე ადამიანს. დები? ხოლო მსჯავრდადებულნი უფლის მიერ ვიწვნები და რათა წვთისოფლებთან ერთად არ ვიყოთ მსჯავრდადებულნი. ამიტომ შემოძმებო, როცა ერთად შეიკრიბებით საჭმლად ერთი მეორეს დაელოდეთ. და თუ ვინმე შეა თავის სახში ჭამოს, რათა მსჯავრდასადებად არ შეიკრიბოთ. დანარჩენ ცოცა მოვალ მაშინ მოვაწესრიგებ. ან რაღაცა შესაკრებელი იყო, ან ერთად იკრიბებოდა, ამ შენობა ადგილს, იესო თაზე გადაგებდა, ნავში გადაგებდა, ყველგან გადაგებდა, რა ვიცი. დაიძებოდა უბრალოდ დაждეთ და ვისაც შეა კი არა. აი ვინც საშმელად მოდისო დავაპროტ ეს კი არა არამედ მხოლოდ ის ადამიანები ვინც ვისაც ქრისტე უყვარს აი მხოლოდ ისინი უნდა ჭამდნენ პურსა და ღვინოს აი ამ სათუთი განგზნობით რა გააკეთა მათთვის ქრისტემ და ვინც ასე არ ფიქრობს არ შეუცვნია ხომ ერთი კონებით ხო მას საერთოდ არ უნდა ჭამ წავიდეს სახში დალიოს ისა მაშინ ჩვენთან ერთად ნუ მოვა ნუ ხა შეიკრიბება ჩვენთან ერთად აქ შედეგად და პურის საჭმელი არ არის ეს შესაძლებელი იმიტომ რომ ქრისტეს შეეულია ქრისტეს სული მკვიდრობს ჩვენში და მისი სიყვარულით ვაკეთებთ ამას რაც დაგვაყვანა. და ვინც ამას ასე არ აკეთებს, ის დასჯილი, იმიტომ რომ ზინავს მას. ეს ვიკრო ესენი ბოდომერებს აკეთებენ კაცებს. აი დაასხი დავლიოთ. ჩამაასხი დავლიოთ. აი ეგეთ ხალხი შორს ქრისტესგან. ავაგძლოთ მე-12 თავი. ხოლო სულიერ ნიჭებზე არ მინდა ძმებო უცოდინარნი იყოთ. იცით რომ სანამ წარმართები იყავით უტყ კერფებთან და დადიოდით. თითქოს ვიღაცა გეწეოდათ. აი, ხედავთ, ვიღაც გეწეოთ, აი ხატეს იმედი რაოთ. აი, ლომისა დაგიფარავს, ლომისას ხატი, თის ხატი, იმის ხატი, ამის ხატი და შეგეთ. აი რაღაცის იმედი აქვს, რომ ვიღაცა გეწეო. ნებისმიერ ესე ვინც ფიქრობს, ის უკვე არის წარმართი კერფსახული. ხო, აი მარტივად მოგიგვარეთ რა პავლე მორ სიტყვაში რა, მეტი რა გაკითხოს. ამიტომ გეუბნებით რომ ვერავინ ვინც ის სულით ლაპარაკობს, ვერ იტყვის შეჩვენებულია იესო. და არავის შეუძლია თქვას, უფალია იესო, თუ არა სულიწმინდით. სხვადასხვანაირია ნიჭი, მაგრამ სული იგივეა. მსახურებანიც სხვადასხვანაირია, უფალი კი იგივეა. მოქმედებანიც სხვადასხვანაირია, ხოლო ღმერთი იგივეა, რომელიც ამოქმედებს ყოველივეს ყოველივეში. თვითოულს კი სასიკეთოდ ეძლევა სულის გამოვლინება. ვინაიდან ერთ სულის მიერ ეძლევა სიბნის სიტყვა, მეორეს ცოდნის სიტყვა იმავე სულით. აი ხედავთ მეგობრებო, სხვადასხვანაირია სულიწმინდის გამოვლინება. ესე იგი, ერთს ეძლევა სულისგან სიბრძნის სიტყვა, მეორეს ცოდნის სიტყვა იმავე სულით. ამიტომ ცოდნას რო ვარყოფენ, რომ ცოდნა აპარტავნებსო, აბა რომელ ცოდნაზე აქვს საუბარი? პავლე მოციქულამოსო სულისგან იძლევა ზოგი ცოდნას. და ცოდნის წინააღმდეგები კი არა ვართ ქრისტიანები, არამედ მისი მადლის გამტარები ვართ. სხვას წმენა იმავე სულით და ზოგს განკურნების ნიჭი იმავე სულით. ზოგს სასწაულთ მოქმედება, ზოგს წინასწარმეტყველება, ზოგს სულების გარჩევა, ზოგს სხვადასხვა ენები, ზოგს ენების განმარტება. აი ხედავთ რამდენი გამოვლინებები აქვს მეგობრებო სულიწმინდას. მარიამ მაცადე მარიამ, რა ერთი წუთი რა. ეხა აუნდებათ ბიჭო რა არის შემოსევა რა. მას კიდე უთხარი ჩაუძიენეთ. არუჩი რა, აი ვერ გავაგებინე ხალხს, ესე იგი შეგნება და მორალი და ზნეობა აქვს დაკარგული და მელაპარაკები მართმადიდებლობაზე. ხოლო ყველაფერ ამას ამოქმედებს ერთ და იგივე სული, რომელიც თითოეულს თავისი ნებისმიერ მუწარმოებელს სულისმიდან. რადგან როგორც სხეულია ერთი, თუმცა მრავალი ასო აქვს, ხოლო სხეულის ყველა ასო, თუმცა ბევრია ერთი სხეული, ასეა ქრისტეც. ვინაიდან ყველანი ერთი სულით მოვინათრათ ერთ სხეულად.
იუდევანი თუ წარმართი, მონები თუ თავისუფალნა, ყველას ერთი სული გვისვამს. სხეულიც, აი ხედავ, ერთი სული გვისვამსო. აი სულის დალევა რაღა ამაში, ხო? თუ მეს ისხლი უნდა დავლიო და ესე პიტაპი გავუკვა, აბა სულის დალევა რაღაა. აი სულს სული გვისვამსო, ყველას ერთი სული გვისვამს. სხეულიც ერთი ასოკი არ არის, არამედ ბევრი. ეს არის მე-12 თავის 13 მუხლი კორინთელთა ეპისტოლის, პირველი კორინთელთას. ფეხმა რომ თქვას მე ხელი არა ვარ, არა ვარ, ამიტომ სხეულს არ ვეკუთვნიო, განა ამიტომ არ ეკუთვნის იგი სხეულს, ანუ ეხა ფეხმა რომ თქვას, ეხა მე არა ვარ გული. ამიტომ არ ეკუთვნის სხეულს და ეხა გამიგია ერთმანეთს. ანუ როგორ ლიტორიკულ კითხვებს ხავს პრობლემაც გული. ანდა ყრუმ რომ თქვას მე თვალი არა ვარო. ამიტომ სხეულს არ ვეკუთვნიო, განა ამიტომ არ ეკუთვნის იგი სხეულს. აი ხედა როგორი რიტორიკული რაღაცა, ეხა მე თქვა ლაპარაკობ ცოდნით. და შენ ლაპარაკობ რაღაცა სიბიზნით, ხო? და ეხა მე რომ თქვა, არ ვიცი რა. მე რომ ცოდნით ლაპარაკობ, არაფერი მაქვს საერთო სიბიზნესთან, სიბიზნით არ უნდა ლაპარაკო. განა რა, ერთი შეეული არა ვარ ქრისტეში? როგორ შეიძლება გამოყვა? მე სიბიზნე მაქვს, შენ ცოდნა გაქვს? არ შეიძლება ერთმანეთისგან გამოსხოვოთ ერთმანეთისგან. ეს ყველაფერი. გიო გიორგი, საიდან ეკითხულობ მაქვს იტყვებს? პირველი კორინთელთას მე-12 თავი არის ესა. მე-12 თავის განხილვა გიო. ნახე ხა უკვე რა მაგარ რაღაც ესოს. თუ მთელი შეეული თვალია, სადღას მენა? ესე იგი, თუ მთელი შეეული მართლმადიდებლობაა, მაშინ კათოლიკობა რაღა? მაშინ სადღას მენა? თუ მარტო მართლმადიდებლობა ქრისტიანობა, მაშინ სადღა მოსმენა ქრისტეს? აი წარმოიდგინე რა. მართლმადიდებელი ქრისტიანი არის, მაგრამ სმენა სადაკა სმენა? უსმენ ქრისტეს სიტყვას, უსმენ პავლეს წერილებს. აი ძალიან ეჭვი მეპარება რომ რამე რომელიმე თქვენგანი გულწრფელად კითხულობდეს წერილებს და აი ეგრე იმას შიფრავდეს რა. მით უმეტეს ახლა აღარ მაქვს საუბარი იოანე ოქროპირის წერილებზე, ხო, და ჰომილიებზე. იქ ხო იმას ხო საერთოდ არ კითხულობენ. იმიტომ ძალიან დიდია გამეკა და იღლებიან და ხან ხურავენ. აი ბოლომდე არავინ არ კითხულობს, იმიტომ წაკითხული მაქვს და როცა კითხოს უსმენ, მე უკვე ხვდები რომ იმას არ წავკითხე ოქროპირი რა. და ყვილად იბრალებენ რა რაღაცა ქრისტიანობას, ცრუ ქრისტიანობას, იმიტომ აღდგებიან ცრუ ქრისტიანები და დამახინჯებენ მოციქულის სწავლებას. აი დღეს უკვე სახეზე გვაქვს ჩვენ ეს, რომ გამოდიან და ისეთ რაღაცებს ლაპარაკობენ, რაც არ შეესაბამება წერილებს. და წერილებზე საუბარი ზედმეტი არ კითხულობს, არც ერთი მართლმადიდებელი პავლეს წერილებს არ კითხულობს. შენ შიფრავ ან მოტივი რა არის შენი ლაივების? ჩემი ლაივების მოტივი არის გიორგი, რომ ყოველას გადაეცეს სიცოცხლის სიტყვა და გამოეყონ იმ ცრუს, რაც რუსაც ესენი ქადაგებენ. ან შეცვალონ, რაღაცა რეფორმა მოახდინონ იქა, თორე ესე აღარ გამოაკვი რა. ან ქრისტე, ან ბელიარე, უნდა ერთიოთ. ესე აღარ გამოა. თორე მასა უკვე გაღიზიანებული არის და აუცილებლად მოხდება რაღაცა ცუდი. ძალიან ცუდი. ჩემს მიმართ არა, ეხა მე პირიქით მადლობელი ვიქნები თუ ვიღაცა ქრისტეს გამო რაღაცას დამარტებს. იმიტომ რომ მირჩევნია მოუკვდე ვიდრე აი ამ სიცრუეში და ამ სიმყაყეში დავრჩი და ავაღიარო თქვენი სიცრუე, ასე თქვენ ქადაგებთ. გავთავისუფლები მაინც არიან რა. აღარ მინდა ბიჭო ესენი ვინები არიან ჩემი? ესენი ვინები არიან? თო აღარ მინდა რა აგით ხალხში ყოფნა, თო ესენი რეები არიან ჩემი? ესე იგი, ქრისტიანობაზე აქვს პრეტენზია, მაგრამ არ კითხულობენ პავლეს წერილებს და მეორებია ჩემსავით არ შეფრო, ჩემით არ შეფრო ამას, იმიტომ რომ უამრავი ინტერპრეტაცია არის დაწერილი. თუნდაც ინტერნეტში შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. იმიტომ რომ მე რატო უნდა ვცე პატევი ვიღაცის გადაწყვეტილებას და რატო უნდა მოვითხოვო ეხა მე ჩემი სმენელისგან რომ მე მეცით ჩემს გადაწყვეტილებას ეცით პატევი? თქვენ ტვინები არა გაქვთ რომ გაანძრიოთ და რასაც მე ვლაპარაკობ ის თქვენს გულებსაც შეეხოს და თქვენ თვითონ გამოიკვლიოთ და გადახედოთ? ა რაში მჭირდება მე ვიღაცის ინტერპრეტაცია ან ვიღაცის მითითება? აი ხედავ, ამას კი არ ამობს, აი ამას ამობს. ამას კი არ ამობს, იმას ამობს. ის საფუძველზე ამობს. აი რატო უნდა იყოს ავტორიტეტი თუნდაც ლევან პეტრიაშვილის სიტყვა თქვენთვის ამიხსენეთ? თქვენ ხო ტვინები გაქვთ? შენ უნდა გაშიფრო და შენ უნდა შეგეხოს, იმიტომ რომ მე როეხა შენ წერილი მოგწერო გიო რაღაცა. შენ ეხა ვიღაცას დაუძახე და მეტყვი ერთი ლევანი რა მოწერა წავიკითხო? ან იმ დონემდე არა ვარ ხარო ლევანის წერილი გავშიფრო და წავიკითხო? აი ხო შეურაცხყოფა იქნება რა ეს პირადად შემი, ხო? რო წერილი გამოგიგზავნო და შენ ვიღაცას წავაკითხო და იმ ვიღაცამ გითხოს აიცი რა ლევანი ესე გელაპარაკებოდა ესე კი არა? აი ხედავ, ვინ არის ხა ისეთი ადამიანი ვინც ზუსტად გადმოგცეს პავლეს მოციქული გრას ლაპარაკობს? ხო, თუ პირადად შენ არ წაიგითხე, შენ ცხოვრებას არ შეადარე და ის სიტყვა რაც კონკრეტულად აი თუნდაც ვახსენე ჩვენ აქ რამოდენიმე მუხლები, ის სიტყვა შენ არ შეგეხო,
შენ სიმდის თუ არ შეეხო ეს სიტყვა, ჩათვალ ეხა მე ვერც მამაომიშვილის, ვერც კაი მხატვრი, ვერც კაი მგალობელი და ვერც კაი მაგარი მოლაპარაკე აი როგორც ოქროპირი იყო. იმიტომ როგორც იმ სიტყვას, როგორც იმ ადამიანის სიტყვას მივაფუჭე ჩებ, ხო ეს სიტყვი არას გავაკეთებ, ისე გავაკეთებ ოქროპირსაც ატაშულს. გამიგე? თავარია შენ უნდა გჯეროდეს და გწამდეს იმ სიტყვის, რა სიტყვასაც ჩვენ ახალ კითხულობთ აქ. შეიძლება პრო ქრისტიანობას ძლები არ ხადაგებენ, არ განმარტავენ, არ ხადაგებენ, არა, მეგობრებო, ჯერ ერთი მღვდლები საერთოდ არ უნდა არსებობდნენ, მითუმეტეს სასულიერო იერარქიის წევრები, ეს ქრისტემ გააუქმა. ტაძრის მღვდლობად ესენი რომელი მღვდლები არიან? ქრისტეს არ დაუარსებია და ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ, აქ ლაივში შეგიძლია გადახედო, გადაახვიო და ეხა უბრალოდ ესე რომ იძახიან ხოლმე შენთვის დროს არ დავკარგავთ. მე ამას არ ვიტყვი, არც ერთ მართმადებას არ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ პირიქით დილასაღამო გელაპარაკებით ამ თემაზე თუ დაინტერესდებით, არ არის პრობლემა. მართმადებლებით ზურგს არ გაქცევთ, გამიგე, რომ იცით მამაობები თუ არ მოგწონს, სტადი, შენს თუ შენს გამო დროს არ დავკარგავთ. მე ამას არ ვიტყვი, იმიტომ ქრისტე ამბობს, რომ შენთან მოსულს არ გავაგდებ. თუ გაინტერესებთ, აგიხსნი. არ გაინტერესებთ კიდე კარგად იყავით, მე გიკეცალავ რა მეს, მე გეონები რომ ესეთი და ესე არის, ცრუა ეგ დაძრები და არიაო. და შენ ახლა გინდა დაიჭერი, გინდა არ დაიჭერი, ხო? იქ სადაც ცოტა მიტევობა მსხვერპლი დამთავრდა. არც იესოს და არც პავლეს პოვის დაგონა მსხვერპლად არ შეუწირია. შენ ახლა გინდა დაიჭერე, გინდა არ დაიჭერე. მე ჩემი გასაკეთებელი უნდა გავაკეთო, რომ შენს გამო მე უფალმა არ მომთხოვოს, გამიგე, რომ ამ კაცს რატო არ უთხარი. რატო არ დაარიგე? იმიტომ რომ როცა ეს მოკდება სულე, მე იმის ის შენ მოკითხავ ამოს პოციკო, ეს უფალი. ეზეკიას პირით. არ მინდა მე რომ ღმერთსაში რომ წავსგები მითხას რომ რატო იყავ ჩუმად ეს ტალენტი რომ მოგეც რატო არ გაამრავლე. ხო და ყველა რომ 100 იყოს, სადღა იქნება შეული? ნახეთ უყურე როგორ რაღაცას ამობს. თუ მთელი თველი შეული თვალიო, სადღა სმენა, თუ ყველაფერი სმენა, სადღა ყონოსვა და ახლა ღმერთმა თითოეული 100 ისე განალაგა შეულში, როგორც ნებავდა. ხო და ყველა რომ 100 იყოს, სადღა იქნება შეული? აჰა, 100ები ბევრია შეული კი ერთი. ერთი თვალი ვერ იტყვის ხელს არ მჭirdებიო, ვერც თავი ეტყვის ფეხს არ მჭirdებიო, არამედ შეულის 100ები ის არამედ შეულის 100ები, რომლებიც ყველაზე უძლურნი ჩანან, უფრო მეტად საჭირონი არიან. ხოლო რომლებიც ნაკლებს აპატიოდ გვეჩვენება შეულში, მათ უფრო უხვად მოსავთ პატივი და ჩვენი უსახურობა მეტი პატივით იმოსება. კეთილ სახლიერ ასოებს ჩვენში არ აქვს ამის საჭიროება, მაგრამ ღმერთმა ისე შეაძავა შეული, რომ უფრო უხვი პატევი არ გונה იმას, რომელსაც ნაკლებად აქვს. რათა არ იყოს განხეთკილება შეულში, არამედ ყველა ასო ერთნაირად ზუნავდეს სხვაზე. და თუ 100 იტანჯება, მასთან ერთად ყველა ასო იტანჯება, ხოლო თუ 100 დიდებას მოიხვეჭს, მასთან ერთად ყველა ასო ხარობს. თქვენ კი ქრისტეს შეული ხართ, ხოლო ცალკე მისი ასოები. და დააყენა ღმერთმა ეკლესიაში პირველად მოციქულები, მერე წინასწარმეტყველნი, მერე მოწყვლები, შემდეგ ძალნი, დანკვნების ნიჭინი, შეწევნა მართვა და სხვადასხვა ენები. ყველა მოციქულია, ყველა წინასწარმეტყველია, ყველა მოძღვარია, ყველას აქვს ძალთა მოქმედება, ყველას აქვს განკვნების ნიჭი, ყველანი ლაპარაკობენ ენებით, ყველანი განმარტავენ. ეშუე დიდ ნიჭებს და მე გაჩვენებ უფრო აღმატებულ გზას. ესე იგი, მეგობრებო, პავლე მოციქულმა კარგად ჩამოაყალიბა, რომ სამოციქულო ეკლესიაში იყვნენ არამარტო მოციქულები, არამედ წინასწარმეტყველნიც, მოძღვრებიც, ძალნიც, განკურნების ნიჭით მოქმედები ადამიანებიც, ესე იგი ღვთისმსახურით ვინ შეეწეოდა, მართველები, სხვადასხვა ენებით მოლაპარაკები და ამბობს, რომ ყველა მოციქულია, ყველა წინასწარმეტყველია თუ მოძღვარი? არ შეიძლება ეხლა მართლმადიდებლებში კიდე როგორ ყველა მოძღვარი, როგორ არის კაცო? ყველა მამაო და ჯერ ერთი მამაო არავის უწოდოთ, არ წინამძღვარი. და ესენი არ ვიცი მე რა, ხან მოძღვრები არიან, ხან მდლები არიან, ხან სულიერი დამრიგებლები არიან, ხან სულიერი ავანტყოფების მკურნალები არიან, ვეღარ გავიგე ვინები არიან. მკურნალებიც ესენი არიან, მოციქულებიც ესენი არიან, წინასწარმეტყველებიც ესენი არიან, მოძღვრებიც ესენი არიან და მე ეს პავლე ამბობს, რომ განა ყველა მოციქულია, ყველა მოძღვარია, ყველა მქადაგებელია, ყველა საკ სიტყვის ძალა მიცემული ღვთისგან. აი ხო უნდა გარჩეთ, არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს ერთმანეთს თქვენი ლაპარაკი თუ თქვენ ქრისტიანები ხართ. მოდი ახლა დაგიპირისპირეთ პირადად ღვთლებს, ხო? აი პირადად ღვთლებს, მამა გიორგი ტატურაშვილი, მამა იაკობ აბაშიძე, რომ ერთმანეთს იმენა პირს უკან აგინებენ, ისეთ რაღაცებს ლაპარაკობენ, თუნდაც კეკელიაზე, ეგ ჩამშობი ეგაო. და მოდი რა ეხა, რა თუ ქრისტიანი ხარ? ნუ ფარისეულობ რა, რაღაცა შეფუთულ რაღაცა რელიგიას, ნუ მსახიობობ რა. იმიტომ რომ მოვა და იმ ნიღაბს ჩამოხსნი და გეტყვი რა ხარ ძმაო შენ ქრისტიანი, შენ ხარ ცრუ. და მე ცრუებთან კავშირი არ მაქვს. მე გული გასაგებად აგიხსენი ხო და აღხსენით ხო ეს ყველაფერი? ეხა მე დავასრულო მეგობრებო ეს ლაივი, ბევრი გამოვიდა ხო, იმიტომ რომ ბევრია ეს ქრისტიანობას საუბრები და ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. დაგვჭირა კიდე 4 თავი, 13, 14, 15, 16. და შემდეგ ლაივში გავაგზავნოთ რა, ნაწილ-ნაწილ მინდა რომ ჩამეწერა ეს და აუცილებლად გავავრცელეთ
და აუცილებლად იმსჯელეთ თქვენს და გამოიკვლიეთ, იმიტომ რომ ეს სიტყვა უნდა გავრცელდეს აუცილებლად. იმიტომ რომ დამთავრდა უკვე რა, ეს არ შეიძლება ცხოვრება, მეგობრებო. ეს უკვე აღარ არის ქრისტიანობას ეს ასინაკეთებ. აბა დაგემშვიდობებით ხედავთ თქვენიც. იფიქრეთ იმაზე რაც გითხარით.